ვიწყებთ, ვიწყებთ. ბოლო ჭიქასაც დავლივ და იქ. მუსიკა კარგად ისმის, ხო, დაწერეთ აბა და დავიწყე. მოგესალმებით ყველას, გილოცავთ პირველ რიგში თბილისობას და რავი, რაღაც დაისწარით. და რავი, როგორც შეეფერება თბილისს, ისე მოიქცეთ, მოუბრწყილდეთ. რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქია, ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ, ჩვენ მარტო ის არაა, აი გაუმარჯოს და ეს. Ну, კულტურულად, როგორც თბილისს შეეფერება და თბილისელებს ასე შემდეგ, ну, ზოგადად ულოცავ ყველას აბსოლუტურად. რა ვიცი, უნდა დავაფასოთ და ჩვენი არის რა, აი სხვა არ მოუვის არასდროს და ისე ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ, თუნდაც ეს ნაგავი იქნება, თუნდაც ის, თუნდაც ეს და ყველაფერი აბსოლუტურად კიდევ ერთხელ გილოცავთ. ბავშვებით, აბა როგორ ხართ? Ну, დღეს სტრიმი არ უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ, ну, დაპატიჟებული ვიყავი, მაგრამ ასე ვთქვათ, ჭყალებში არ გადაგაგდეთ და ესე არ გავედი მეგობრებთან ერთად. კაი თემები გამიმაზა, მაგრამ არაუშვა სტრიმი, იმედია დაფასდება მაინც თქვენთან ვართ შეიყოფნა. Ну, моглет დღეს ვითამაშებ Division Rivals, იმედია 1000-ზე ავალთ. იმედია 1000-ზე ავალთ. იყავი თბილისობაზე, ну, ცოტა მოვასწარი, ცოტა გავლა გამოვლა და ну, ღამე ეხა თემები მიდის და მე აქ ვარ. მე თქვენთან. Ну, да, ეგეთი ამბებია. კარგად, კარგად, თქვენ როგორ ხართ? ხო, რომელზე დადება პაკების ვიდეო? ალბათ 12-ზე რა, აი ხო, აქ 15 პაკი არის პლუს სტრიმზე რო გაიხსნა, ეგეც გავა და ალბათ 20 პაკი გამოვა რა. ხო და მოკლედ ვქნათ რა, რა სიტყვით, ავიდეთ ნენელა რა 5000-ზე ფოლოვერზე რა ინსტაგრამზე და კითხვა პასუხი გავაკეთოთ, რა სიტყვით? ხართ მზად რომ გამოიწეროთ, კიდე დააფოლოვოთ ინსტაგრამი, იქაც რომ მოუძლიერდეთ რა. ვოლტა ვანგა ხვალ დაიდება, კი ხვალ ვოლტა ვანგაც იქნება, იქნება პაკები და სტრიმიც იქნება რა. აი ჩემი მოდერი X-ray დალინკა, ასე ვთქვათ, მიდი გასპა მე 1-2-3ჯერ და ყველანი გადავიდეთ აბსოლუტურად და დამაფოლოვეთ და ავიდეთ 5000-ზე და დავიწყოთ რა. მე 10000-ზე იხსნება swipe up თუ არ ვწდები. და რაღაც ვიდეოების რო დაიდება, იქიდანაც გაიგებთ რომ ნიკოლოზმა ვიდეო დადო. იმიტომ რომ ფიფერები ვინც არიან, უცხოელები, მოხოდილები არიან და ჩვენ ვიზერ ანაკლები ვართ, ხვდები, თორე ლაიქების და ფოლოვერების დედაც ვატირე რა. ანუ მუ ხო ხო აზეხოთ რომ აი ნიკოლოზიც რაღაცა აი გამოჩდეს რა, ხო ხვდები. ლაივში არ ჯობია, სხვა ემოცია არისო, ეგ წლის საუკეთესო იქნება, მაგრამ აბსოლუტურად ყველა იმაშულა. გაიხარეთ, მადლობა. აჰა, წამოვიდა ფოლოვერები, ჯიგრები ხართ. ხო, ანუ ესე მირჩევნია რა და წლის საუკეთესო პაკო ოპენინგზე ლაივში იქნება, რა თქმა უნდა და რავი. ძალიან ბევრი, რომელი საათია? აა, SPC არ გამოსულა. ძალიან ბევრი პაკები გაიხსნება, როგორც შარშან რა. და ნოემბრის ბოლოს უკვე გავჩერდებით პაკებს, აღარ გავხსნით და შევაგროვებთ იანვრის 20-მდე თუ როდის იყო, აღარ მოს. იმედია მართლა რამე მაგარ პაკს დააგდებს რა. დეიონგი რო დააგდოს ტოტი. მგონი ცნობილია დეიონგი იქნება და ნუ ბაპე, ნეიმარი არ იქნება. არ ვიცი, ნახოთ ეს წინასწარ რო ხდები. ფან შეხვედრას არ გააკეთებო? არა, იმიტომ რომ რავი რაცა რავი, ა წინაზე იყო ალბათ გახსოვს მთელი ქართული იუთუბერები და ასე შემდეგ რავი, ეგეთები არის. აგერ აჰა და ვიკრიბებით ხოლმე.
ანუ როგორ გითხრათ, კი, კაი არის, ძალიან მაგარია, მაგრამ რავი, ნუ ჯერჯერობით სამომავლოდ არ ფიქრობდო, მე შეიძლება, მე აი ამ ეტაპზე არ. მუსიკა როგორ ისმის? კარგად, ფონად ისმის? თუ აუწიო, დაწერეთ კომენტარებში. ომარი რო ჩამოვა, მე ხო იქნებო, ალბათ, დიდი შანსია კი. აუ, ბიჭო, გვერდზე არის, გვერდზე რა დაბლა ეზოში რა, დაბადების დღე. შეკშურდებათ ყველას შენ. არ მამეთ მეც ხონია, მაგრამ მე ვიხდიდი ხოლმე. აუ, რა ერქვათო? აუ, სადღა რაღაც ხო, ანუ საბაშო ცენტრი იყო, იასნია რა და აუ ეს გიოხუციშვილის ბაილა გაიჩიტა იმენა. ე კაცი გარდაიცვალა, მაგარი კაცი იყო ბოლოს ხვათა შორის. თაწმინდაზე ფუნიკულიორი რო არის, ყველაზე მაგარ რესტორანი, იქ უკრავდა, შლიაპით იყო რა და უკვე ცუდათ იყო რა. ანუ მაგრუს გავიგე პირველად, ჩემი დის დაბადების დღე იყო ხო და მეთქი ვა. ეხა მაგრად მოიხოდა მაგის მუსიკა, მე ვაგონი მიქრის იყო. ვიღაც ბავშვის დაბადების დღეა და ზუსტად 8-ზე ფეერვერკი იყო, გული გამისნი. იმენა შემომანათა ეს. აი აქვე არის ზუსტად დაბლა ეზოში, იკაიფეთ, პირველად გავიგე. ვიცნობდი მაგიშვილს, ვიცნობ ზუკას. ისე ნიკოლოზ ყველა კითხვა პასუხზე სტრიმებზე ცემხოლმე და რავი, რაღა უნდა ილაპარაკო. აი მართალი ხარ, მაგრამ ინსტაგრამს თავის დატვირთვა აქვს იქ სტორი სახით, რა ხვდები? და ვიმაიმუნო ცოტა რა. თქვენ აუწიეთ ცოტა ხმას და გაიგეთ ბავშვებო. კი. მუსიკის ხმა როგორი? აუწიეო, მაიცა ძალიან უნდა. გონი ესე ჯობია, თორე თამაშის დროს ხელი შემეშლება. პოლსკი გიო, კარგად ისმის ხო მუსიკა? ხო, მოკლედ კიდევ ერთხელ გამომყევით ინსტაგრამზე, ავიდეთ, ნუ 5000-ზე და დავიწყოთ რა. 10 კაცის და პაკები. აუ, კაი იყო, 10 კაცს ეგრევე ვებაზრებოდი, იმენა ოჯახში როგორ ხართ და დეტალებში ვკითხულობდი ხოლმე. ხო, რა შეეხება FIFA-ს, 11000 მაქვს, ნუ აქ რაღაცები მარკი მასშტაბსი და პაკები გავაკეთე. მოდი, რამე ხო არ გამოვიდა, მაგრამ არ გამოვიდოდო. ხო, ნუ რა შეეხება, ნუ აი ვეღარ ვასწრებს ქვად ბათლში მეორე FIFA-ს თამაშს ვეღარ ვასწრებს. კაი, წავედით ამბა ერთი დავიწყოთ რა. არის ხოძე ბატარია, კი არ და ჯოისტი ბატარია. ეს სიმღერა მეუბნება ძალიან. წერან უყურებდი ტელეფონში რა, საცობი იყო დღეს. შემდა გასაკვირად, მამე თბილისობა არის და მაგიტო. და ბორას ლეგენს უყურებდი Twitch-ზე, ტიპი მაგრა თამაშობდა და დაცვაში ზუსტად აი ამის დაბლა, აი ეს კამერა ქონდა ჯოისტიკის რა. და აი ზუსტად ისე თამაშობს როგორც მე დაცვაში, ხა პროფესიონალი თემა. ო, ნუ მარეგა ის კაც სასწაულია, 36 თამაში, 46 გოლი. წავიდა აბა პირველი მატჩი. რამდენი კაცი გვიყურებს? ბარემ ტელეფონი რო აღარ ნახო. მაგრამ ტელეფონში ანგარიშებს ვამოწმებ ხოლმე ზოგადად, რამე არ გიგულოთ. აუ. ბაიერმა რა ხნა, ბიჭო, ბაიერმა როგორ მიქარა, ჰა? 231. თქვენ გენაცვალეთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ თბილისობას. ნუ როგორც შემოვდი სტრიმზე, მოგილოსით, ვინც ახლა შემოხვედით. როგორც ვახტანგი გორგასავი, აი ეს. წავიდი. ო, ესე ჯობი. ჯვაღას განათება, სახე კარგად მიჩანს, ხო? აუ, წარმოიწონს, ნიკოლოზი არ მოწონს. მაიცა რა თბილისობა, პირველი გოლი არ გაიტანა. კი, ვოლტა ხვალ იქნება რა, ვანგა ვოლტა ხვალ იქნება. ჩაბნელებული ვით არის. აიცა ვიჩალდი. არა, კაია რა გინდა. საკაი რა რას მერჩით.
ა ამაზე მეტი რაღა გამანათ. ა ეხა კაი არის, ცოტა იქით იყო მიტრიალები. ეხა ხო კაი. ეხა იმენავანათ ხორ გადავაჩი. გაიხარე, გაიხარე ასე. მურავეს. არა, ოდნავ იქით იყო და ისე შემოატრია. არა ეს. წავიდე. ხო, მითხარით ხოლმე, თორე, ნუ აქ უყურებ ობეში ჩემთვის მანა. გემალებოდი. გამარჯობა ჩემო თბილისკალთ. ა მასტერი სიმღერას იყო ახალი ის ნათია დუმბაძე, ხო? სხვათა შორის არ უსმენ, მაგრამ მეოსებ. მოგეთ მოიხოს სუ ტრენდებში. სუ კაი ტიპია მასტერი. შეიძლება ჩელენჯში გაიჩიტოს, არ ვიცი, ნახოთ, მედალიონი საუბრობდით. ეში ნიას. მოვესე. წელი თუ არ მივაყოდე ხოლმე პიზდეც, ასე რომ. ო ბორასა მაგარი პრო არის ძმებო რა. თან ხო FIFA-ს კაცის არის. წყნარი ჩუმი შვედთან შვედი არის. ა 15000 ფოლოვერი ყავს, ანუ Twitch-ზე რა, იქ ხო გამოწერები არა და დღეს 1300 უყურებდა უკვე. იკაიფთ რა, რა რა დონეზეა. აუ Twitch-ი ძალიან მაგარია, პროსტა ავი არ ვიცი. მინიმუმ ვიცი ახლა რომ გადავიდე 30 კაცი მაინც მეყოლება. მინიმუმ 30 მეყოლება, აი 100%-იანი. შვედი და ჩუმი კი, ო ყველა ზლატანი არა. ზლატანი წარმოშობით არა შვედი. აი ზლატანი ბრაჰიმოვიჩი. ჩაკი და ჯარიმა, რაღაც მეძველ ბიჭებს. აჰ. What's up guys? აუ წეგან ანუ დილით უყურებდი Huge Gorilla-ს რა, რაღაც ტაქტიკებზე იყო განხილვა. ო მოსალმება აქ, აი ერთნაირი რა. What's up? არა არა, მაინც როგორ ამბობს, დამავიწყდა. რაღაც სასაცილო, ანუ ერთი ერთში ვაჯავრებ რა, შემილია რა. პაროდიას ვაკეთებ ასე. ბუნი, მიდი ბოლომდე რა. და ეს გოლი. ბიჭო, აი სხვათა შორის 100%-იანებიც იმაზება, აი თუნდაც ეს. აი what's going on? არა, what's going on? What's up? დამავიწ. ერთი. ბიჭო, ბასილა როგორ გაითიშა თო? ციციპასთან წააგო, ხო? ციცინოსთან წააგო, ხო? სვერევი და ის რახოძია, ბიჭო, რახოძე არის. რახოძე არიან, ბიჭო, სულ ნახევარფინალებში გადი. ეგ ხო ნიკა მოიგო. პეკინი ხო მოიგო ნიკა. აკურატულა. აუცე არ გადავიდა ბურთი რომ მარეგა გამოვიდეს, ა? ჩი. სვინა. ო, უეჭო, უნდა გაიტანო. არ შემოდის მარე. ო, არ შემომიყვანე, ბიჭო, თუ და. მარე. ი მოიგო და როვერ დაიცვა მოგებული ტიტული ბევრი ხულა დააგდო. ბიჭო, რთულია რა, რა ხალხში არ. ჯერ მიყვირს რომ ტოპ 15-ში თუ 16-ში იყო, ხო? ვარო, არ ვიცი, ნუ არ ვიცი, ეს ამკას ძეგლი უნდა დაუდგათ, რას თბილისში რამე პატარა. თუ გნა ავლაბარში
გამოვიდა გოლი გაიტანა. აუ. პაპა მარიგა. თავკიქსელი რაღა იყო და დაარეჩი. აუ დიდი შანსია რომ ეხა 20-ში გამიმართებს პაკებში, ხვალ მოუთმენლად ველოდები რა. ხვალ გიჟივით. ა მე გიჟივით არა, მაგრამ ხო რა, ხვალ უნდა გავხსნა. მაგრამ ხვალ დაიდება, კაროჩი. არა, არა, ეს დებილი პასია. მაგრამ თქვენ ინტერესებს. ამე დავაგდოთ რა. ერთი 100,000-იანი რამე რა. მეტი მეც არ ვითხოვ. არ მინდა მესი რონალდო 100,000-ის პროფიტი წამოვიდეს მეტი ან გურ ვერ უნდა დავაგდოთ ერთი დიდი კაცი. ხახტი მერტენს ყავს ბიჭო ამას წადი ვიკენდი ითამაშე. ხო უეჭველი იქნება უკვე შემდეგში ვიკენდი რა, აი ვიკენდის მუღამზეა რა. პრი იქ ეგრევე მოგხოდავს ჯილდოები, პაკები რამე. სკვად ბათელშიც უნდა ჩაუჯდე ეს სტრიმი რო დამთავრდება უეჭველი. აი ვერადა ვერ ჩაუჯიქი, ვერადა ვერ ჩაუჯიქი. ეს ნეტომა იყო? თუ გამას? ასტრაფი ყავს ეს მერტენსი რა. აუ დუგლას კოშტას ყავს ბრაუჩი. Ну, чемзе злиери гунди роа, яс. Информи де юнги тема. Вицоди. Вицоди გაამზადა მოჭრა, ბრო. ვინ გაიტა? А, Immobile. აც აღარ აუწი, აღარ აუწიო მსვლელი. საფა თამაშობს ამ და კაცებს ვერ წე. აბურთია იყო. კი, ნოუპ, ონლაინში ვთამაშობ, უცხოელებს ხვდი. მა კაც თქვა გარტყმაში არ ვარო და და პენალი მე ვიყო. ხოხობი. მიქარ, აუ ჰანდანო, ბაკა მანდას ხდები. კულიბალი თუ ზუმა? ვინა? დელიხტი, საღოლს მო. რა кай გუნდი. აი ხა შე რო, აუ ჯარიმო, თუთ кай ხო. ეს ვინა არტურია? არა, ო ბიჭო მიზან. მიზანი რატო თამაშობს? ვაიმე, აუ მიზანი რატო თამაშობს? ა, მივხვდი რატომას თამაშობს. ანუ რაც უფრო ჯარმებს მაგრათ ასრულებს, უფრო მარტივი არის რომ მიზანი გაასწოროთ და რა ცოტა თუ ისე ტიპი არის, აი ესე ვერაყენი გასაგები. იმიტომ რომ მესი თუ პრობლემოთ ვაკეთებ. აი ხა აი ამის მერე ვარჯიშ ჩავრთავ და განახეთ, გინდა? შევიდეთ და აი ის დღეები როგორ ვარჯიშობდი განახეთ. გინდა დაწერე და განახეთ ჯარიმებს როგორ ვიტან FIFA 20-ში. მე პენალტი მეგონა ბიჭო. გაიხარეთ, მადლობა ლაიქებისთვის და გამოწერისთვის, ჯიგრები. ხო არტური, ანუ მიზანს ვერ იმასშობა, ვერასწორებს რა.
დელიხტი კაია ეთყობა კოჭებში. Сау, ძალიან მაგარია. აუ, ეს მაგარი აღმოჩნდა. Merlin Manson-ი გააკეთეთ. ყველა ასპექტში მჯობია. კიდე დაარტყავს, კიდე გოლი. აი. სერია აყავს თავიდან მოდი. არა, ნუ ძლიერი. Immobiles რამდენი აქვს? Quickfoot-ი თუ არ ვწდები 5 ქონდა, მგონი დააკლეს. ეს მეოთხე. აჰა, ვაი. ჩვარი მარა ეს. ანუ განე იბალა წყავს, საუბრ. აი ესა ჯარიმებს მინასწრებს. არტური იდიოტი ყოფილა, რატო? ვა, მორალესი ნახე. აი, ხედავ, ნახე, აი აქ გავაჩე. აი ესა ხო, რაც გითხარი. მართალი ყოფილი. არა, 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 ბიჭო, რა ვერ არწოს. აი განახებთ რა ამის მე. და გაგიკვირდება თქვენც. ესეც ბიჭო, რა სიმი, ნეტო, ბრავ. რა შემოდენ პენალი, ბიჭო? ამო გაგამოაძრო და რაპე. გაგამოაძრო ბიჭო ნეტონში. და ძიბავ, მოდი. შუაში არ წავს თვითონ, შუაში არ წავს. არა, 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 რატო არ გადა? ბაბურთი გამოაწეს. ვაი, ეს თამაში არეულად დავიწყე რა, ვერა და ვერ დავუყე. გამოიღე, გამო. აუ, არა, რა, ძალიან უმართავს, რა გოლები არ გა. აუ, ნეტომ რა ბურთი გამოაძრო, სემედონ პენალტი. აა, ესეც მე ხო. არა, კიდე აიღოს. აა, კარჩე ნეიმარი გვინდა რა. ნეიმარზე უეჭველი ვიჩალიჩი რა.
მუნიაინის ველოდები 2 წელია და არ შეფერს. ოპ. მიდი, არა, რაღაცა ის ცოტა ისაკლია, რა ხოლმე ვერ არის. არა, აუ, დაჭერილი მქონდა და პირიქით გავაკეთე, მეთქი დავაჭერდა, გავაუქმებ მეთქი პას და პირიქით გამოვიდა, გრძელდებოდა რა. დრო შანსი არა, დრო აღარ არის. მეხუთეც. ძალიან ელა დაბინჩი, ძალიან. უშინ 6-1 დღეს 4-1 დაწება სასაუ. აი, აი არ მიდის. ნუ სავაკეთებს. არა, პასი უნდა მიგეცეს. ელინი წავსო მაგს აღორც მაო რა წადი ვიკენდი ითამაში აქ რა გინდა არა უშვს მოვიგებ სუ ყველა თამაშს არა აზრი სახი გაგოცხი квадрат до савольц маш დამთავრე რა. კიდე პენალი ბიჭო, რა იდიოტობა, ეს რა იდიოტობა, დამთავრე რა, 5-1. 100 პენალი დამიდო ჩემ. აი ამ კუთხეში დაარწყავს მე ვიყო არასოდეს. თუ დიბალათი აი ნახე, აუღეს. არა, ისე ვაქცა. აუ, მაგრამ დოსთან არა უშვს ეგრე.
აი ეს აი აზე შევასრულე იქ აი მეს ე კარში რატო არავინ არა აი მეკა ნახე მესიზე რა ადვილად ყენდება ნახე ნახე მივწი ოპ სო ეგა იმაზე არტურზე ვერ ვაჩერებ ვა აჰა ვაკედან ვერ გავიდე ეს და ეს გლიჩი არის ამაზე გლიჩი არის იდიოტობა კაი აჰა ეს ვაიმე და ხო კარგად ვარ აი ეს ამოიღე FIFA რა აი ხ თავში მოხდა აი ზუსტად ეხლა არ გადის გოლები ბიჭო აიცა სუ გოლი გამქონდა ეხა სტრიმზე ვერ გამაქვს აიცა გაიხარე მაგრამ ეხა არ გადის კანკელ ბოლს ვაკეთ აჰა ვა შტანგას გავარტყი ბიჭო კაი აი მოდი ერთს გავამეუროთ იმიტომ რომ გოლი ვერ გავიტან, მაინცა და. არა, დამეჭირა, ნუ. ა, მაგ კიდე შტან, ნუ კროსბარს ვთამაშობ მე. და მართლა დავამუღამეს, სუ გამქონდა გოლი. აზე მაგ შესრულებული, დებილი ხო არ. ხო არ გატყუებს. პროსტა არ ვიცი სტრიმზე. აჰა, აი ეს გოლი. აი ეს გოლი. აჰა. მოდი, აუ მიზანი რა რთული არის ამის გასწორება. ცოტა ზევით უნდა აუც. აი ეს რა არის FIFA, აი ეს რა არის, რატო არ გადაკავს კაც? ვა ძალიან შევობს ძალიან შევობს ნუ არ ვიცი სტრიმზე ვერა და ისე მართლა აი უნდა თან აზე მაგ შესრულებული ჩემს გარდა სხვა აქ არავინ არ თამაშობს ნუ აი ერთიც მაინტერესებს და ეგ წავივარდი ვა, რა ცოტა აქეთ უნდა მომიც. აი ეს. არა, ხვდება და. აი ამოვიდე. წავიდა გავაგრძელეთ რა. ნუ ფაქტია რომ აზი მქონდა შესრულებული. საერთ მასე როცა ვინმე გიყოს მაშინ ვერ აკეთებ. კი ეგ ეგრე. ისე ვაიარებ. წავედით აბა, მოუცხოთ.
ლივს რა, აი გუნდი. აი გუნდი. აი გუნდი. ნიკოლოს ჩუ. დავიწყოთ. ეს მეორე ფერი რატო ხო მუქი მიუთითე ვერცხლის ფერი? ეს რა ფორმაცია იმას გიჟია? წავიდა. Comenta. Gushi negri arkna, oki. Tele broadcast-e miqenia Vako, marto, kholo tele broadcast. So ra da igivi. Ара, ара, ау, Николос, Николос, бацо, бичу. Ара, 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 тацоши цан, цуда твит там, цан. ტაქტიკალზე არ არსებობს, მეგობარო, ონლაინში ლეგასით ვერ ითამაშებ ვერასდროს. ტაქტიკალია, ვერ შეცვლი. ონლაინში ვერ ითამაშებ, აზრი არა. და სულ ტაქტიკალით თამაშებ. არ არსებობს ეგეთი მომენტი. აი ლეგასი რო იყოს, აზრი აღარ ექნებოდა ყველა ხოვაზე. მიდი, მიდი, მიდი. ბიჭო, დღეს რა შეჭირდ? სეტინგები ხო არ შემეცვალა კიდე რაღაცა? მომცა ნიტოა. სა სეტინგებში რამე ხო არ შეიცვალა კიდე თო? რა ვინცulis უბრალოდ რატო იცლება ესე რა? აი რატო იცლება რა? ვინეუნება აი რა რატო აი რატო ვერ ხვდები რატო იცლება აი ესე რატო იცლება ეს დედააფეთქებული რატო? მეც გამიკვირდა რატო ვერ ვთამაშობ? აუ, არ მეზიზღება რა ეს რა არის, იდიოტობა რა. დაცვატირე რა, ტვინი წაიროს. ასჯერ შევცვალეთ. ასეივე მაინც არასეივე ოკეი ჯერკ you
აა აკ აკ ნახე, აი ზუსტად ესე მაქვს დაყენებული ხო? სორი. კროსემი. სორ აკ სორი რაჩი. ალბათ ვარჯიშზე რო შევედი შემიცვალა, რავი, არ ვიცი. ავტო სეტინგი არ არსებობს. ნერვები მომეშა. Change past last position in settings. Why, Jude? That's for me best. არა ჩარლესი არა You have a late change on early trust okay დაღამდე А, контр. Хосеп. Ави овиси уж горилас да имас екена лейт да, авиц. Давакене ка. აი ხა ვეღარ დავაკეთე. ანუ რო დავიწყე თამაში, ვერ მართლა ვერ მივხვდი რა ხდებოდა. აი ესე იგი time finishing-ს რთავს თუ ვერ ხვდები რა იდიოტობაა ბიჭო. აა დავაყენოთ ერთ. ეს თვითონ აკეთებს. თვითონ აკეთებს, ავტომატურად აკეთებს. ეს ეყენა აქ სხვა არ ვიცი. სია ну албат division rivals-ში ეგრეა საჭირო, არ ვიცი. არ ვიცი. ვა, სპარტ რაო. ინაკი გინდა. პინაკი მინდა სემიჯგა, მარილიან, აუ სემიჯგის დედა ცოტა. წყალი მინდა. ალბათ ესე ცვლის რა. ალბათ, არ ვიცი. იმიტომ რომ იქ შესწორებულია რა. პასები კაი, გუდ. გუდ პეს, ბრო. შ
შენი დედა ცვატილი. ეს იგი time finishing-ი აღარ არის, ბიჭო? ხო, ანუ რომელიც გაშავებულია, ესე იგი თვითონ ავტომატურად წლის, ეგრეა რა, იმიტომ რომ setting-ებში ზუსტად ისე არის, როგორც გუშინ დავაყენე. ოჩახ FIFA. ორა ჩარლ ეს ვინაა, ჩემ მკვდარი. I have also trouble with pass gear. Okay. Oh, wow. Kai, it's good. Are we mad? აი კომბინაცია იყო ძალიან. აუ ბრონზებს გაუთიშე, ბიჭო, წინა გუნცი, კაი. ბიჭო, რაღაცა მარტივად გადადის რა. ძალიან იზია დეფენს, ძალიან. არა ბიჭო, ესე მა ეს რა ხდება? ო ეს რა ხდება? ვაფშე ვერ რა მეხდება ისეთი? ვარა რა პასები ისე ლეით ჯობია რა. ორი ძელი, ორი რა. Ну, არ ვიცი, ეს უკვე სხვა რაღაცა არის, უკვე იდიოტობაა რა. აურია უკვე FIFA? არ ვამბობდი არაფერს. ნახევარ დაცვა არის გათიშული. Аллилуйя, слышишь? Je live FIFA ის ვიღაცა თავის იმას აპია. ო დღეს უცხოლების დღეა. მარიკ, გაიხსენ. აია და მეორე უცბად. აბა რა. იე ბოი. არი ადამიანი.
მარეგა რაღა იყო და ლორისმა ხელი მოიტეხაო, რატო? ამოხდები. კაროჩი, დაცვაში პატარა შეცდომა და დამთავრებულია საქმე რა. აჰა, აი, ნიკო, შენი არას. ფიტნესი უნდა, არ უნდა, არა, ეგ გლიჩი არის ფიტნესების, არა. არ ჭირდება ფიტნესი. ძალიან ცუდად მოტყდა, ანუ აი ესე გადაიმ ესე დაიცა თუ როგორ ეს. Alors sur les triceps. Wow. Чуем. Пурти rato дахтунос. Эт мне. Ай, интеллекти руак ноли фегбуртс. ახტი რა და ჩაუტეხი რა. სიცხვილია, რა გოლები არ გაქვს. მილიტაო სხვათა შორის ბევრს ხავს. სხვათა შორის. აია, გუდ. შენი, ეს ჩემი, ეს ჩემი. გუდ. სრაი. ესე იგი ხოთა კიდე დაცვა. ესე იგი FIFA ცვლის, ნახე, მანუალზე აყენებს ავტომატურად. ეს გამიკვირდა რა ეხლა. ერთხელ кайხო შემეშალა ორჯერ, სამჯერ, მაგრამ ოთხჯერ. ცა ისე ჩვენში დარჩეს და აჩქარებულია gameplay. ვერ ვასწრებ რა, იმას რა ქვია, მოძრაობას და რა ვიცი, ცოტა ნელი რო იყოს. აი ვიტნის ასე რამდენი კაცი ვიყურებს? ნუ შეგაწუხეთ, მაგრამ it's another lighting ground coming tonight. I don't know, bro. Maybe. ანუ პაკები იქნებაო. ანუ პრომო პაკებზე თქვა ამ ტიპმა, ბრეთ. ორა 72. ატო ჩატ ალტერნატივია მოხოდილი, სადმე თუ რა ხდება. 270 ნიჩი. ну ალბათ FIFA რო გამოდის ეს 700 500 და მე რა სტაბილურად 200 კაცი ვიყურებს. ну 200 არა 300. ან თბილისობა რო მეც მაგარი ვარ, ბიჭო, დღეს რა საჭრილი ვარ. თბილისობა რა ისტრიმება ხალხს, ჭამს, წვადებს და აი დალევა და რა დროს نيكოლოზი სტრიმი. არა, ისე მართლა არ უნდა ყოფილიყო სტრიმი, მაგრამ ბოლო წამს იური გადაწყვეტლო, მეთქი არ გაუტეხო მეთქი რა, თორე ეხა მეგობრებთან უნდა ვიყო. არაუშ. ბიჭო, კიდე დავარტყ მიკროფონს თავში. სიდნეი. აი ესე მარტივად რატო მარტივს? ო ბენედერი ყავს თუ ძალიან ძვირია. ძალიან ძლი კაი გუნდები მხდება. დეპაი, სალ. გამ დაიჭი, კარგიაც. აი ხე ბიჭო. აუ, ეს ავტომატურად დაასეივა. აო ჰო ჰო
აბარა. ისე თქვენ წარმოვიდგინეთ, ეს ძალიან ძალიან გნიდა არის, ძალიან ძლიერს ვეთამაშებ. დეპა იყავს, ბენედერი იყავს. აი წინა რატო გავთიშე მე ვერ. მე როვი მომეშალა, მეთქი სეტინგები კიდე აირიაო. ეხა რა მაინტერესებს, ცი? ნუ სკუად ბატლში ვნახავდი რა. იქაც მიცვლის ავტომატურად თუ არა. სამით ერთია ცოტა დამშვიდე. მაგრამ დაცვაში ერთი შეცდომა და გოლი. აი სულ გაიტანა, გაგვიჟდები. ოხ, ოხ, დარეკ, ქოლმე ბეიბი. 4-1 რა, ჩვენ რა, ვიზნაკლები. ეგა 4. ხაიც არის ყოტო. ოფსაიდი იყო. ეს რა იყო? ქარიშხალმა მოატრიალო თუ ამხტა? აი, ბატონო. ფეკი საიდა არტყო. ეს ეგი აქეთ უტყოს უეჭველი. მორჩა თბილისობა დაარტყო. გამოიღე დეპაი, გამოიღე. აი, ამ 3-1. ბოლომდე, მორალეს ბოლომდე. ძალიან კაი, მორალეს ბოლომდე და მეოთხე. გამოიღე. აი, 4-1, ნუ წინა რაცხენი იგივე გავაკეთე მეორე საპირისპირო. ძალიან კაი, ძალიან კაი. მეექვსე დივიზიონი გზაში. ის ოფსაიდი საერთოდ არ ჩავნით. შუაშიო, ავტომატსთან. ო, ინაკი მინდა რა. მიდი, მარეკ შავ კაცო, მიდი. აა, ვერა. გამოიღე ისე, კი, უნდა გამოიღოს. კაროჩე, ძალიან ცუდი მოთამაში გავხარდი, გავაფარჩაკე. დავსაჯეთ. მილოვა. დაშილი. ვინ გაიტანა? ფუ, ყველაზე ფარჩაკმა გაიტანა. მუნაია. მუნაიამ გაიტა. მეგრელია, ხო? მუნიაინი, მუნაია. სხვათაშორის, მუნაია იყო ერთ-ერთი, არ ვიცი, პირველ ლიგაში რო თამაშობდი, მუნაია იყო, ხო? თუ რაღაც მაგდაგვარი იყო რა. მარა ცოტა ხანი რო თამაშობდი ფოთში, აუ რა პიზდეცი იყო. ჯერ ხო კოღოები ხო ტვინს ბურღავდნენ, მარა გუნდელები უფრო კოღოებზე უარესები იყვნენ. აა, მოკლედ 3 თვე და ეგრევე გამოვიქეცი მაგუნდიდან. მე მე დედაეტირა ფოთის კოლხეთ. ზე მაქ ლაპარაკი და ვა, ნეტო ბრაო, კაი იყო.
სასტრაფო მოიხოდა. ძალიან ცუდი იყო. ძალიან ცუდი არჩევანი გავაკეთე ფოჩი რო ვთამაშობდი ცოტა ხანი, აი ძალიან. იმიკარი ორი გული გაუშვი, აუ უკან ხალხი მედგა ძმაო, გავკარი, აი ქართულ YouTube-ზე კომენტარებში რო იწერებით. ძალიან ზამბნელი ხალხი იყო, აი ძალიან. ერთმა ისეთი რაღაც თქვა გავგიზდა. მეტი გაუშვიო და შეყარებს იმას ვერ. მეთქი ხო არ გადაო. ძალიან ცუდად იგინებიან და მეცა აი არტურის დარტყმა და ერთ შეაგინეს გუნდელს მერე გავიყვანეთ ცემეთ შენი შეყარებული ხოაზე ხარო და შე მაიცა კიდე როგორ შეაგინა მახსოვს შენი ლოგინის გამსწორებელი ხოაზე ხარ გავგიჟდი ეგრო უთხრა რავი და მე ძალიან გაიციხა მე ეგ ტიპი რა ვიღაც 17 წლის ტიპი იყო ძალიან უსაქმურელი ტიპები არ გავგიჟდი მოკლედ არ დამთავრებულა ჯარიმა მაიც უნდა დავარტყო კანკალბოლ რა არის? ა კანკალვის ფუთი ეს რა არის? რა გჭირს? საპოვია გჭირს. აი, აი. და საწავ დევიდ ლუის მოდი შენი არასწორი უფ უფ კიდე უნდა გამოიღოს არა ვერი ზდეც მოდი მამასთან მოდი მამასთან კარგია და მეხუთე თუ მერამ აი ორჩა სტრიმი კარგა ნუ აი ამას ქვია სრული გაფარჩაკება რა აი ამას ქვია რავი ლოუდრივენის გოლი აი ყველანაირი გავიდა არ ვიცი ხა ვისვე თამაშები რომელ ქვეყნიდან არის, მაგრამ ლოუდრივენი იყო მეგობრებო, მაგრამ ცოტა რავი უნდა დაარეიჯო, ჩემი აზრით უნდა დაარეიჯო. კანკლე ბოლი რა არისო? კანკლე, კანკლე. კანკალბოლი, კანკალბოლი. მარიქ შეშაო კაცო მიდი რაღა ვითომ ვაგებთ რა мотиваცია რა ვითომ ვაგებთ ან 0-0 მოვიგეთ კაი მეორე სეტი ჩვენ მოვიგეთ რა ბასილა ვარ პირველი გავყიდე 6-1 წავაგე მეორე მოვიგე რა ნუ სეხნიები პირველ ახალ სათამაშოა ეხლა არსად იმიტომ რომ აუ ნუ აი ყოველ სტრიმზე რატო უნდა მჭirdებოდეს ახსნა ტრავმა მაქვს და კაი ხანს თამაშებელი ვარ 6 თვე. ჟუაო ფელიქს. ფელიქსა ბაზარი არა უნდა ხართ. ჟუაო ფელიქს. არ მინდა ამ თემაზე ხოლმე ლაპარაკი ვიგრუზები. რამდენი გვაქვს? 600 გვაქვს, 1400 და შემდეგ 685 მაგ ბიჭო. და შემდეგ კვირას ვიკენდი ჩვენია და ზევით ავიციეთ 190 ბონუსად წამოვიდა ძალიან კარგი. 750 არ უნდა და მე-6 დივიზიონში გადასვლას თუ რამდენი უნდა და აღარ მახსოვს. აა აუ ბაზარი არა, ხო არ ხადავ ჩი. ესე ბევრი რატო დამაკდა? შვიდასი თავარია პაკებში კაი დავაგდოთ რამე რა. წავიდა შემდეგი რა. ეს კაია ფიტნესი რო არ უნდა უფასო თამაშობთ. უფასო თამაში. აა ეს ფორმა და მეორე ლურჯი არის და მაკპონჩი გამოდის რომ ის ლურჯს ირჩევს რა. არასწორობა. გასაგები. ვის ხდებით? ოა, ნაინგოლანი, კაი. ეს
ვლადიმერ ვაისკავს მაგრატში. ა დღესთან თამაშები არის და იმიტომ არ ვიყურებს 400 კაცამდე გარაფერ ნიჩო. ჯიქია ყავს, ჯიქია ძალიან მაგარია, 90-ია კაჩქარება ჯიქოს. ჯიქიას. ტოტიზე ნახე შენ რამდენი კაცი იქნება. რავი, შარშან 1700 იყო და მე ტიპები დაიღალნენ რომ ვატრიალებდი რა. ეგ ტრიალი რო არ გამეკეთებინ ნიკოლოზის სისტემა, მარსელო კი არა და რავი, არაფერი არ მოვიდოდა. იგივეს ვიზავ თუ ისე იგივეს გააკეთებენ რა, ანუ პაკების ფეხბურთელების შაყრის მეთოდი რა ხვდებით. ეგრე. ბიჭო, რამდენი უცხოელი შემოდის? I'm live. ოღონდ თქვენი არას. ბანი არ დაადო, უბრალოდ წაუშალე ხოლმე სპარტანელ. კაიე, უცხოელებიც რო გიყურებდნენ. Ну, ყოველთვის გიყურებდნენ. არა, ბანი არ გი. ხო, რეალის თამაშს უყურებდი თან. ცალით ვარ. ესე იგი, პასები ჯერკმა მითხრა, რომ early-ზე დააყენენ. რავი, არ ვიცი, რავი, კაია, ცუდია, აზეა. სმინარი, ბიჭო, აი, მინა ინვალიდია. შენგენა ცვალე. ის რა გაუკეთო, ბიჭო, ხო არ გადაო. მორალეს, მორალეს, შენ უნდა გამე, ვიცი, ნუ არტური მეხსნება, აბა რა. ჩვენა ჩარლესია, რა ჩარლესი. მილიტაო. ამიღებო. ხა მეთქი აბზრიალდა. აია, აი ხა. წავიდა, წავიდა რა, ბიჭო, არა აგვიაქვს. რაო? აი ხა მოვიხოდი, აი. არა, ნუ წინაზეც მოხოდილი ვიყავი, მაგრამ დასვის პონჩი. აუძი არ გადასულა 15 წუთია, ნუ იქ. დამერხა, ბიჭო, დამერხა. კაიგაც. ой симера мёс варе გამობრძან მიცი მიცი кайгац. Ну, видали ходзи. Ва, рапаси გამოვიდა და ვაი. Ганма. Мара, ага, моралისმა ტრავმა მიიღო, მაგრამ ალბათ გლიჩი არის და გაუქრება ცოტა. ქართველები ხვდებიო, ნუ აი ძალიან ძალიან ისვიოთ. აი გონი შარშან ერთი შეხვდა რა, ძალიან ისვიო. ეს გოლი. კაცი გამოდის იტანს მეტი რა გა. ხუთ ჩემისტრიზე გამოდის მარიგო. არ და აი ბჭო, ფიქრო ვინ დაუყენო, მაგრამ ეს რაფა და კორონა და ეგეთ ხალხს ვერ დაუყენებ რა.
მესისთვის მოაგროვებ. მესის სხვათა შორის გოლდ მესი კარგი არის, იმიტომ რომ ბევრი აქვს. ნახოთ რა. აი ხვალ რა იქნება პაკო ოპენინგზე შევატყვით. ხა მესის ფულს ვერა, მაგრამ რაღაცა ცოტა ხომ მოუძლიერდები. დაცვაში კიდე აი პატარა, ანუ მე ხვდები რა, რა შეცდომასაც უშვებ ხოლმე. და პატარა ნიუანსი არის, მაგრამ აი ეს აი რა მინდოდა რომ ჩაეწოდებინა და გადასულიყო ფეხბურთელზე, ანუ იმ მორალესზე, მაგრამ არ გააკეთა, არ ჩააწოდეს. მეწყი. ესე იგი, ლეიტში და ერლში რა განსხვავება პასებში, ანუ სწრაფად აწევს, ხო, ალბათ, ჰა? აა, ბაზარი არა. და ეს გოლი. აი მე ბენედერი ხო გაიტანა ჩი. არა ვიცი. ეჩი ვა, კუკუ რა ვახარ. მასვენაც. ვაიმე, რა გოლი გაიტანა, ბიჭო, ხო? რა ვიცი, სასაული. მარი გარი. ნუგო დათვი რო არის, ხო? შავი ბელი. შავი დათვი. ნუგოს დათვი. ამას ნახთან ბიჭო თავი დაარტყა და მოიჭრა ბურთი, მაგის. ო გამა ეს ინფორმი გამოვიდეს რა, აი მე ვიყო არასწორი სილგზე უნდა უყურო რა, აი სპორტოს თამაშებს მარეგას ხათრით რა. ამასაც კაი გუნდი ყავს ჩვენში დარჩეს. ჩვენს მორალესი უცბად ბენზემა რატომ ეგონა? პასებს. ანუ პასებში არის განსხვავება, ეხა გუშინდელ სტრიმზე გვეყენა ლაით, ლეით უბრალოდ, ანუ გვიან, ხო? ეს ერლი. აა, რა განსხვავ, ეხა ხედავთ, ანუ სწრაფ-სწრაფად მიდის პასები? ა? არა, შეცდომა, აი ორი უაზრო მოქმედება იყო. ნაინგოლანე ვიდალი არის განუყრელი, ორი გიჟი პიტბული, მაგრამ ვიდალი უფრო ჰაი კლას. კი, მგონი უფრო სწრაფი არის. კი, განსხვავდება, კი. ძალიან კაი. აუ, რადარი არ მაქვს ბიჭო ჩართული ის ვანგა ვიდეოს რო წერდი. ფუჩე. მეთქი რაღაცა მაკლია რა. ანუ იქ ეხა რადარის ადრე რადარის გარეშე ვთამაშობდი, მაგრამ ეხა უკვე მიჭირს მივეჩვი რა. იქ ხედავ ხოლმე რა. არა, კატასტროფა გული იყო რა. გასო ჩავარდი. სმოლოვ მაგარი. ფათი შორის სმოლოვი ცოტა სრაფი. ისე ვისე რა, მაინტერესებს. ტაიმ ფინიშინგი ამოიღეს. ბიჭო, რა ბედნიერება, ხო არ გადაოთ. ეს ისე მიყე. კაი. რადარი მე. რადარი ბიძია, სათხა. ნაერად. 3D არ მინდა, 2D მინდა. ну смоловы страфио 86 марат ну ეხა რა დამწებისთვის о დამერხა ისე ანუ რაღაც ო ეხა ნახე მართლა სტრაფად გინდა სპასი არა, პროებს რატო უყენიათ ლეიტზე? ვერ ხვდები რა, ეხა მაღაზიე დამეწყო ფიქრით. თამ დასულა პირველ დაიმა. ერთის ხებსაც უნდა ჩაუჯდა. ბორას ლეგენსაც იგივე ქონდა. სწრაფი კი არა, მე ვიცი სმოლოვი რაც არის. სპარტ რუსეთიდან ვის გულ შემატკივრობ ეხა მაცხოვრობ მაინც და ხოლმე.
კრასნოდარს. ფილიპო რაძმა. ფილიპო გამოვიდა, ხო, ინფორმი, აღარ მოხსნეს ეს გოლი. ვინ ამბობდა نيكოლოზმა არის ის გადაგდებული? A9-ის ერლი უყენია, ვა, დანტე. ჯიგარი ხარ, ძმა ხარ. ხო, აი ეგეთ ხალხზე მომიხოდეთ, აბა ინფოები. A9-ის უყურებ ნეფენტესი. ეხა F2 ტექსი აღარ არის, ეხა HD ტექსი არა, ალბათ სპონსორები ყავს, რა. ხო და Huge Gorillas და Ovis კრასის არ მინახავს და Boras Legends Late უყენია და rato არ ვიცი. A9-ის თუ ერლი უყენია, значит, кай. ოპა, ადამიანს ნიკოლს გაიხარე, გიო, გაიხარე. აუ, ერთი სული მაქ როდის გაიჩთები სტრიმზე, მოახერხი რა, თუ რამეა აგე უცხო. უფ, кай იყო, არ გავუმართ. რისი გადაგდება? ო, რაპასი. ჯვა კარგად ის თავი. აბარა. ეს იყო ზე გადაგდება, ამაზე იქით გადაგდება თავზე. აღარ არსებ. ეს იყო შედევრი. აი ეს რავი, დაკლიპეთ და გადაკლიპეთ და აი ეს იყო კონდოგბილიოს ომორჩა. გურამ გათიში. ეს იყო კლასი ძმაო. ეს იყო კლასი ძმაო. ონ დინამიკაში უფრო кай იყო, ანუ ლაივში ვიდრე გამეორება. ეს იყო კლას. ეს იყო კლას. ო, ნენა, მაღაბასილაშვილი ვარ, 6-1, 5-1, ზო მოვი. ფუჰ, кай, რაც кайა, кай. ეხლა მკურნალობის წელში რა თან ყველაფერი კარგად მომწონს და გავიჩთები, მერე რა პრობლემაა? დიდი სიამოვნე ფიტო კუკურ, გამოჯანმრთელებას გისურვებ და აბა შენიც. ბატისონსაც ეხლა ელიზე ეხლა წავიკითხე. ა ბაზარი არა, ესე იგი ეგ თემა და იმ ჩემისებს რატო უყენიათ ეგ მეხუთეთ? ა? ალბათ შეცვალეს მე, ეგენი ხო არასწორები არიან შენ. შეიძლება ხალხს უმალავენ რა, ეს ჩვენ ეს გვიყენი, ანუ აი ჩვენ ეს გვიყენიაო და მე ვიდეოს რო წერენ და რაღაცა მე ცვლიან, უეჭველ. ზოგი კი არა, უმრავლესობა ეგრე აკეთებს ხო. ეხ Huge Gorilla და ეს ყველა პრო რა გეტყვის, რა ტაქტიკას იყენებს? არა, ალტერნატივას გაჩვენებს. რა შანსი არაა, რომ ეს შანსი არაა, რომ აი ეს არის ცირკი უკვე რაც ხდება. და რატო მერულობ მე 5-1 რო ვიგებ نيكოლოს? დაჩილაუცდი. ესე მაგ სიტყვას სანამ ის სიტყვა და დაჩილაუცდიო, იქამდე نيكოლოზე ამბობდა ხოლმე ხშირი. ვიღაცა ერთმათ ხო? ეს გოლია, ეს გოლი. აა, რაც. გაიხარე, მადლობა გულების შიგრები. სპარტ, ცუცი სადა, ცუცი. ნოვეიც აღარ ჩანს. მოდი შორიდან ვივარჯიშოთ და რა დაარტყა. აი, უნამუსო იყო მარე გა, ა, ბუფონი დგას კავში ბიჭოს, ა, ვორცმაო რა. მამაგარი ფეგბურთელები ხო, თო მეც მე ეგეთ ფეგბურთ. ეი მარე, შენი ტლანკი. ესე მე რაც მეოს. უი, რო წეგა რო გითხარი სპარტ, ვის ბალეში ყოფნით? დამავიწყდა კი არა და ვერ შევხედე. გამეორე.
ვის ვის გულ შემატკივრო? ხო კრასნოდარში ხარ, თუ სხვაგან ხარ? არ მოგწერაო, არ მოუწერე. ვაიმე, ანა ვერ დავაფიქს. არ და ბიჭო, ცუდად არ თამაშობს და რა. რატო, რატო ავედი 5-1-ზე ამის? ოფსაიდია, ბიჭო. ხუთი? კრასნოდარს ხოლო სმოლოვი 2 წლის წინ კრასნოდარში იყო. აი მაგარი არის რა, რომ გევასებათ, სადაც ხართ იმ გუნდს გულშემატკივრობთ. აი გასწორებს. ვიღაცა სტრიმავდა ბრიტანელი რა და West Bromwich-ის გულშემო, აი გადაკლული ფანი იყო West Brom-ის. ხო შეიძლება არსენალი ლივერპულთან რამე და იმენა მოხოდილია ეგ თემა. მე ახლა გინდა არგინა თბილისის დინამო უეჭველი. განა იმიტომ რომ თბილისში. Ну ეგეც რა თქმა უნდა ეგ უფრო მეც ნიშნავს. მამეთ აკაც არის ახლა ქუთაისელი, ქუთაისის ტორპედოს უბალიში ფიქსება რა. აი ერთ-ერთი გვიყურებს და. ო გულშემატკივრობ ტორპედოს მომწე. არტურ, ნახოთ არტურ. ვიდალი. პენალი დადეში. არჩე. ავიქეცით, ეს ვეღარ დაგვეწევა. აბა გამოიყვანე, გამოიყვანე, გამოიყვანე მეკა. ოფსაიდი. მიდამ არ გამოწია. نيكოლოს იცის მოლომა რა გააკეთა? არ ვიცი. იკარდი და ის გააკეთა? ლოპესი, რაღაც ცოლი გაცვალეს თუ რაღაც. ცოლი რო დაატრეიდა. მაგის ინფორმაცია ზუსტად არ მახსოვს. მაქსი ლოპესი და იკარდიზე ხო რაღაც მოხდა რა. ახია ხო გოგო თუ რა. აი ხალხ სალამია. ასევე, ასევე. ჩვენზე თბილისობა არის და აი ხა თავზე უნდა გადაგიგდო და არა მუნიაინ შენი. მუნია მართლაც. ისე თბილისობა და არ უნდა მიკვირდეს რომ პირიქით უფრო ბევრი ხალხი ვართ 300 თემა თან თბილისობა. აი ჯიგრები ხართ, ჯიგრები ხართ, გაფასებ. ოლატაკაზე აქ ყავს დაყენები, მაგრამ მოვიგეთ. ალბათ მოვიგეთ. 4 სკილი აქვს და ფინც არ აკეთებს. აუ, აგდება მინდა. შარიმა? აა, ჩიჩაი. მბაპე, ნეიმარი მინდა, მბაპე მინდა რა. აი ეს ორი კაცი უეჭველი წელს იხოდება, ნეიმარი და მბაპე. აი უეჭველი და ბოდიში რონალდინიოს გულშემატკივრობა. რონალდინიო ალბათ აღარ იქნება. მარეგა 3 გოლი, 3 გოლი, ბრო. დივიზია მე-6-ში. დივიზია არა, დივიზიონი, დივიზია არასწორი. ნიკოლოს რა გუნდებში გითამაშია? აი ძალიან ბევრში. Ну უმაღლესი. Ну ალბათ ორის სესტაფონი და გორიზდილა. Ну გორიზდილა არ ითხლება, იმიტომ რომ სინჯები. გორი სესტაფონი ხო რო დაიშალა მე. დანარჩენი უფრო პირველი ლიგა და მეორე. სამწუხაროდ მეტი ვერ მოას. აჰა, რაღა გვიკლია. 1.33 და ზევითავალ 950, კაი. რა რამდენიერს ნე 360 XP მოგცა, ბრაო, ნახოთ რა ხდება. Ну აქ არ ჩანს, იმიტომ რომ აი აქ გეფარებად.
სეზონი Fortnite-ში გადავიდეთ. აჰა, და რა არის ეს ეს ჩდება ბურთი? მე11-ზე რა არის? ოქტოპუსი არ გვინდა. არა, აა კრაკენი არის ოქტოპუსი რა შუაში, ბები კრაკენი. კალავერა რაო? კალავერა რა? კავალიერა? კავალიერა. კავალერა არა, ალბათ კავალიერა იკითხება. ლევანდოვსკი და ბენზემა, ამ შემთხვევაში ბენზემას ავირჩევთ. 4-4-ზე აქვს ცუდი არა? ნიჩივო, ანუ ჰანტერის კაცი აი 100%-იანი. არა ცუდია, მაინც ცუდი. მერე პაკი არის, ნუ კაროჩი, კაროჩი. და კაროჩი, კაროჩი. ხო, ნახოთ, აბა მაინტერესებს. მეთქი ჩემისრია დაკლებ. ნუ აქ არ გაიყი და ვაშკაცობა. ძლივს რეკორდი გაუმჯობეს და 23 მოგება 6 ფრე 19 წაგე. ნუ 1 3 4 ისე გავთიშე და ასე შე. გამარჯობა FX. აუ FX-ზე რა მახსენდება? ჩემი მანქანის საწვავი FX. FX დიზელი. ყველაზე კაი დიზელი. ოო რა რა შეიძლება? ხო ნეიმარი ვნახოთ აბა. ნეიმარამდე ალბათ ვინისიუს გავჩითავ, ალბათ, არ ვიცი, თუ კაია რა უნდა შევამოწმო რა. დიზელი ყავს კი. A-კლასი მყავს 2005-იანი, 2-7-იანი დიზელი ყველაზე A-კლასებში ყველაზე მაგარია ყველა წლოვანებაში რა. პრივ აი რა ეკონომიურია, იცი, არ ვიცი. ერთი ჩადგმა და ვუმ ეგრე, ჰოპ, ხრება. ძალიან მაგარია, აი ძალიან. თან ყველაზე ძვირი ღირს ეგ და ჩემზე დიდი ძრავით რაც არის 3-2-იანი, თუ არ ვსწები და მგონი 5-0-იც. ეგ იაფიღირს, ჩემი უფრო ძვირი ღირს. მელო რა იყო? აა, ო ეს ეიმა. გავითიშე უცბად. თუ კი 20 4K ნახვაზე რო ავიდეს არ გადაიღებ? კი, გადავიღე. ანაც მოწადინებული არის რომ გადავიღო. ხო, თან მაიპარკზე ვითამაშე რა. მაიპარკზე ვითამაშე ძალიან სახალისო, აი ძალიან გადაობა იყო და ნახოთ. ნაბრი ნახე. გრიზმანი, აი, არ ვიცი, რასაც უყურებ ახლა ويكენდზე პროების თამაშს, არავის არ ყავს გრიზმანს. ნიკო თამთა რატო არ შემოდის? არ ვიცი აზი. ა მბაპე მაინტერესებს ნახოთ. მბაპე, კილიან, ეს უფრო ძვირი ეგირი. აჰა, ხო გითხარი. ამის აჩკა, ამას 5-5-ზე აქვს, ხო? არა, 4-5. არ სასწაულია, ძალიან მაგარია, ძალიან. ცნობილებს აზრი არ აქვს. შეიძლება. ვინისიუსი მაინტერესებს უბრალოდ რა. ანუ ღირს ყიდვათ რომ ყავდეს საკაიფოთ ეს არტური და მუნიაინი ბიზნეს. აუ, ცუთი რატო წე. ვინისიუს, ეხა არ ღირდე 30, თორე მაგარი. აა, რა 30. ბანზია તો იაფია და ბან ალბათ ეგრე იქნება. აუ. აუ, აბა აჯობებს. მომენტ კრაიზე კაი იქნება. ხა, რაონ 50000 კი არა ქვიქსელია ჩემო. მაგრამ გაიაფთ, ეს ზვირი ღირდა თორე. სკილი 5-4. ანუ 4-2-3 ერთზე ჯდება რა და 4-4-2-ზე გადავა.
არ ვარგა რასაც უყურე. ბიჭო, ნელი რეჟიმი ხო ჩართულია, რა ხდება? ო, დავიწყოთ. დავიწყოთ რა. მოკლედ, არ ვიცი, შეიძლება ვინისიუსი მოვიყვანო და ანუ აი ამ წყობას ყურადღებას ნუ აქცევთ, იმიტომ რომ ავტო სუიჩს უკეთებ. გადადის 4-2-3 ერთზე, ეგ არის მთავარი. და ალბათ 4-4-2-ზე გადავალ მუნიაინის მაგივრად ვინისიუსი იქნება და იქით აუ დემბელე რა აღს. სპარტაკ ხა. დემბელე მართლა ხუმრობის გარშე დემბელე კაი, ანუ ვოლტაში რააც ნახეთ, საკაიფოა, მაგრამ დემბო იმდენი იძახა რომ მართლა დემბელე უნდა ვიყო. რაიო? ეს დებილი 68 ღირს ხო არ გადავარჩი. ბატონო, ანუ კი ბატონო, 5-5-ზე, იაკ ბიჭო? ხუთი ხუთზე იაქჩი. საღო. რა უნდა დაუყავ ჰავკი უნდა, ჰავკის კაცი იაქჩი. რა დებილი ძალიან მაგარი არის. მე გეტყვი და ბარსელონაში ვერაა ხოძე და ეხა თუ გინდა შემეწინააღმდე. ვერ არის, აი ხოძე ვერაა და ო, ამ 5-5-ზე თუა კაია. აბა უცბად ნახეთ FIFA 19-ში დემბელეს ანუ 5-5-ზე ქონდა თუ არა, აბა ნახეთ სწრაფად. სპარტ. აბა ფუტბინზე ნახე უცბად. ვინ ინაკი. ხო, ანუ სანამ ალბათ ორშაბათს ვიყიდი რა, ინაკი. ну я в викенди ари а нах эсэс кай ц ра магари мара просто ორი ვიქუდი ни батон ви вин мин ду да 4-5-ზე აქ а ეხა 5-5-ზე იმიტოა ხოც გასაგები რა გაიყი და ეს ჩალენჯი кай წავედი შემდეგ ჩაკვედაზე ნახე, ყოველ სტრიმზე ვერ ნახობა ეხლა. მაი კლუბს როდის დადებ? არ ვიცი. შეიძლება მარტო ბოლო ოპენინგი გავაკეთო და არ ვითამაშო, იმიტომ რომ მე რე მიჭირს რა. მერე ვეღარ თამაში. ვა, FIFA-ში ბევრად გაძლიერებული ყოფილა. კი. მაგრამ დემბელეს აღარ უნდა იხუნოს. წავედით აბა. ничего гонди ты юнги хоба заря нах исе вигиве форма გამიჩალიჩის, მოკლედ მიჩალიჩი. ცემო. აი ბურთი
ვა. სახე გაიზრო. აუ ფორმებზე რატო გამიჩავე ჩაფიქრე, უნდა შევიცი. ა მარიტო ბიჭო, მა ბაზარია რა. ჯიგრები ხარ. რეალის ფორმა უნდა მიუყენო მე. საითმიც. ვა, მარეგა გამოვიდა. ეს გოლი. არა, ბიჭო, რა ბურთებს იღებს. სა არა, რა შედარება, დაცვა ძალიან მოხდა, აი ძალიან. უსა ფორმები არის პიზდეც. რაპონჩი შეცვალა. ეს გოლი. აღიშდა. სემედუს ვერ გაასწრებ. სემედუ არის, გეტყვით, როგორც ვოლკერი რა, ისე მოიხობა, ძალიან მაგარი. ეს გოლი. არა, კიდე კაი არ მოაჩნდა თორე. ნავი კარები ატრიალდებოდა. ოო, ეს კაი სიმღერა მეს. ფორმები შემახსენეთ, რომ შეუცვალო რა. ეს გოლი. ეს რობენის აღნიშნვა გავაკეთე. წავიდა მეორეც. ისე დარტყმებზეც ვივარჯიშე, მართლა გეუნა. დაბინგი? არა, აა, ძველ ბიჭებს. დალი, ვიღაცა წინაზე რო ამბობდით, ვიღაცა არ უხდება, რონალდინიო გულიტი და ვინ იცუცხებოდა? აკების ვიდეო დაიდება ხვალ 12-ზე, მაქსიმუმ პირველ საათზე შეტყობინება მოგივა. ასე რომ ჩაუჯეგით, იქნება 20 უძლიერესი პაკი, 20 უძლიერესი პაკი, 20. პაკები აღარ არიხსნება ლაივში, ეგიცოდეთ, მხოლოდ და მხოლოდ, ну, პირველი სტრიმი რო იყო, მაქპონჩი გავხსენე, თვორსები 5 და გაიხსნება წლის საუკეთესო ტოტებზე, ასე ვთქვით, რა. არა, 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 აი რატო, აი ხო შეიძლებოდა ის უნდა. აჰ, ოკეი. ბიჭო, აი მუნიაინი რაღაც მომენტში კაია, რაღაც მომენტში ძალიან არასტაბილურია.
ისე უნდა განაცხა. აუ სოკრატისი ბიჭო, ვინ გამახსენეთ? აუ აი რა თქვინდა, აუ რაბურთი აიღო. რა თქვინდა მეთქი, სოკრატესი აგერ მორალესი ყავს თუ რა ქვია. ო აუ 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 სწორია. აუ ვინ გამახსენეთ? ე დამ აუ რასასტავი მყავს და მაგამდე როდის მივიდი? მარე გარეებს უკეთებს. შეცდომა და უშვი, მაგრამ სემედო სემედო. აუ სოკრატესი და გულით. სხვადასხვაშორის რონალდინიონ თლად, აი პირველი შემთხვევა იყო. Ну ერთი გოლი გამევიდა, ხო, კითხული. აა რონალდინიო ან თვათ არ დამევასა რა ჩვენში დარჩეს. შუა დღეს რა თქმა უნდა. თან ონომას მითხრა რომ არ გინდაო და რავი. აი თითებს მოვიმტრე რა, რა გოლი არ გადის. ეს ვინა? იმენა ბეტმენი მეკარია. მუსიკა კარგად ისმის, ანუ ფონად კარგად ჩანს, ანუ სიამოვნებს ოყოს. ოხ მაღალზე მაინტერესებს, იმიტომ რომ მე მაღალზე მესმის. და მე მისწორდება, ანუ თქვენ პონჩი ვამბობ. Dreamer 27 Hello Pika. აჰა, ნუ არ გვინდა, არ გვინდა ეგეთი დონაციები. დამიჯერე. მადლობა 25 რუბლისთვის, მაგრამ არ გინდა ეგეთი კომენტარები და დადონატებული აწი გაითვალის. რა გნიდა იმე დონაციები შეუტიეთ? არ დაგენა და ლარიანი ბიჭო. უნდა ავწიო ასლარზე და მიდი აწი ეგრე ქენით ხოლმე. შენი დედაც მოწინე, სადვე წაუმყო ფეხი. კაია კარგი, ძალიან კარგი. სადვე წაუმყო ბიჭო. აუ მორალეს. არა, აი უკვე 2 გაიმაზა. აი მე კიდე გაიმაზა, დავიშები. кайს 2 ბრო, დრიმ. მადლობა რომ გაითვალეს ინა ჯიგარი ხარ და მადლობა 25 რუბლისთვის და არ გვინდა ეგეთი დამცირება რა ეხა. ერთი ოჯახი ვარ და რამე და თუ რამე უთანხმოება მოგივიდა ჩატში, აპატიეთ ერთმანეთს. ეს ბავშვური თემაა და არ გინდით რა. აა ვირტუალურად და ონლაინში გარჩეული საქმის დედაც ვატირე რა. ხდები? არ შეიძლება ეგ. არა ეს, ანუ ასე ვთქვათ, როგორ გითხრა რა. კაი ტიპობა რა, პირიქით რა. ხო ხდები? თუ რამე ისე თემა დაურეკე და ნახე და აი მერე გაარჩიე, თორე ონლაინში ობამას და იმ პუტინს მე შევაგინე, თორე რა, აი რა, кай ტიპი ვარ, მაგარი ბანძი ტიპი ვარ მე, ანუ ლიჩნათ მე. ასე რომ გაითვალისწინე ზოგადად ცხოვრებაში გამოგადგება, რომ ონლაინში რომ ვიღაცას ეხიფიშები და ასე შემდეგ, არ არის რომ აი მაგარი ვარ და აა დონაცი შევაგინე ეს და რაღაცა, არა. უფრო სხვების თვალში გამოდიხარ ცოტა ისეთი, რა არ გიწკინოს, მაგრამ რაღაცა ეხო ხდები რა. აც ძიშოვის აქციელია რა და რავი. აცი შენ მოწვი რა. ნუ ეხა შენ გათვალე რომ აი დონაციებით გავაგებინე პრო ის ისეთია, მაგრამ ამ შემთხვევაში ბექაათმა გაჯობა თუ ვინც არის რა, არ ვიცი. წამეკითხასავით, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც სიტუაციიდან გამომდინარე
ის უფრო შენ უფრო ცუდად გამოგივიდა, რა ვიცი, სულ მორჩა. აწი გაითვალის. Sorry, გადაობა, ყველამ ვიცი, რა პრობლემაა. Why me flicky gauketi, mara ver. Ragatsa zhan tsudat metobs. Ара. Лигамис. Марик, абашенис. გამოიყვანე арасоре мета. Ар გამოიყვანა და აიშები. ეგრევე სპარტამ რუსული артиრელია. Как? ეს ხელი შენია, აიხა. Manchester City იგებს ჩემი აზრით ლიგასო? კუკურ მაგაზე სხვათა შორის მეც ვიფიქრე. და Guardiola რა. იმიტომ არ ვარგორდა შარშანამ მომენტის კარდებიც იყო გამოსული და ისინი უფრო მაგარი იყო. ხო და წელსაც იგივე თემა იქნება, მომენტის კარდები იქნება 100%. ასე რომ Ronaldinho კარგად იყო. იმის მყიდველი თუ არ მომივიდა პაკში. ტოტი კარდი არის ყველაზე მაგარი. აბსოლუტურად ტოტი, ანუ წლის საუკეთესო კარდი ჯობია ყველას რა. ო და მერხა გამღამ. ნახე, ნახე, ნახე რა გნიდური ჩააწოდა, ბიჭო, ნახე. კუთხურიდან და ჩაწოდებულზე არ გადის ჯერჯერობით რა. თუ არ დაпаჩეს რა. ახეთ რა ვიცი. ააა. ო, რა გოლი გავიდა, რა გოლი გავიდა. GG, GG, ეს იყო ფანტასტიკა. დღეს რა ხდება 6-1, 5-1, ნუ მე წავაგე, მაგრამ იქ მე რუს მოშლილი ვიყავ. არა, სულაც არაფერი არ ხდება, უბრალოდ რომ ნახე, აქ იყო მივესალმე ბოდიში სენზორისთვის. პრიმერ გაიხარე, მადლობა ისე დონაციისთვის, კი ბატონო. Ну, არა, ზოგადად ვამბობ, თუ არ იყო, კი ბატონო. ბოდიში გიხდი. მაგრამ ზოგადად ეგეთი ის თემაა, ეგეთ პონჩი ხოლაზე ხარ რა. სულაც ისახება, ანუ სხვის თვალში რა. Ну, кай, კი ბატონო, რაც გინდათ ის გიქნა. Ну, მე ჩემი გითხრა. ოთხით ერთი, გონი მოვიგეთ? გონი. ნახე, ნახე, აგააკეთე ბიჭო. ოთხით ორი, ბიჭო. ძმაკაცები არიან, ნო, ხო, ნუ არ ვიცი, მაინც ეხა მეც არ ხმარობ მაქსიტყვებს, თორე დებილი კი არა, მე შემილია, რომ ცენზურა დავარღვიო და მეც ვიგინო და აი ესე ხვაზე ხართ რა. პატივი მეცით. როგორც თქვენ გცემთ პატივს და უკან თქვენი ოჯახის წევრები და დაიკოები და დედები და ასე შემდეგ თქანან და რა ვიცი. თქვენ არ გავითვალისწინებ დავიწყებ გინებას, რა პრობლემაა, მაგრამ თქვენ არ გაგისწორდებათ. ბევრი კომფორტულად მიყურებს ტელევიზორით, რა ვიცი. პატივი უცეთ ერთმანეთს რა მოჩა. Ну, აქ ვიღაც ვიღაცების სტრიმი არაა, რომ დედის ტრაკი ვიგინოთ და რა ვიცი. ეგა მე მეხუთე? მეხუთე?
მეხუთე არა ოფსაიდი. სამეზეც ჩალიჩობს და გამიტანა ბიჭო. აჰა, ნუ 4-1-ზე მომოდი, ანუ ბიზდეც. აშიასულა დემბელემ. დაუჭირო ბურთი, აბა თუ დაუჭე. მოდი გავრისკოთ რა. დაუჭე, აი თუ დაუჭირე მაგიარეთ რა. აი ხა თუ მოუგე და დაუჭირე მაგიარეთ და მითხარით რომ გვარდიოლა ხარ. ტიკი ტაკას мама. ბარსა რავი რაც გინდა. თან ფერები ბიჭო მე ვარ რა. ჯერჯერობით 5 წუთი დაუჭირე. მე რო აღარ თქვა ნიკოლოზი ჩქარობს და აჰა. დაუჭე, დაუჭე, თუ ვერ დაუჭე. ვაიმე, ვაიმე, ძალიან, ძალიან ბიზდეცი იყო ეს რა. არა, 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 აი ეს დებილი პასი გააკეთე. აჰა. ბატონო. დაუჭე, ტიკიტაკა, გვარდიოლა ვიქნები მეორე? ამდენხანს FIFA 19-ში ვერ უჭერდი, იმიტომ რომ აქ კაი არის, ნელი ტემპია. ვახ, ეს რა უქენიჩი, მაგრამ გადავჭი. ძალიან რისკავ რა, აი ძალიან და თუ გამიტანა ღირსი ვიქნები ხა პირდაპირ გემინა. თუ გამიტანა ღირსი ვიქნები და. ნახოთ აბა. აჰ. აბა ვიდალი. სიდნეი რაღა დარჩა? 2 წუთი, 2 წუთი დარჩა. არა, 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 ეხლა არა. მიდი, მიდი, მიდი გვარდიოლა, მიდი. ხო ხარ გვარდიოლა, ნიკოლოს, დაუჭირე, დაუჭირე ბურთი. აი. კარგია. ნახე. სახეს ვაძრო. ოპა, ეს ესე. აბა, სო მგონი გვარდიოლა ვარ მაგიარეთ. დაუჭირეთ. ტიკიტაკა და მოდი ეს. ვაიმე რა მომიხსნა, ბიჭო, რა ბურთი მომიხსნა. ბრავო, ეს რა кай მეკარია, ვინა ბატონო? ნიკოლას გვარდიოლასო, #ნიკოლას გვარდიოლა. ანუ დროის გაყვანა არ არის, ანუ ტიკიტაკას თამაშო პასები რა. აი დროის გაყვანა არის ეს, ესე რომ დაუდგე. აი ეს არის დროის გაყვანა, მაგრამ მე რისკავდი იქ რა და ორჯერ წამართ. კონდოგბია და არა, ევროპა. აუ ეხა მსაჩს უნდა ვაგინოთ. მოვიგეთ, ვაუ, ეს 3-0-ზე მოვიგეთ. და მგონი მე-6 დივიზიონში გადავედით. და უფრო მარტივი არის 50 ქულოწამი. ლორჩ დინამოში ხო. მორალესმა ჩამორალა ეგრე 635. კოინ ბუსტიც აღარ არის, ერთი იყო და გაქ. კიდე რა. ახტება 30, აა 2 დამაკლო და მე 6-ე დივიზიონში გადავიდოდი, ამის დედაც. ამის დედაც. რა უშვს. 686. აა ფრედა მოგების შემთხვევაში მე 6-ე დივიზიონში გადავალთ. კაი, რომელი საათი? აჰა, 10, 2 საათი გვაქვს. ნახე, სადგან გადაობა, ძა გადაობა. ორი დამატო. ამე აი ესეი არაფერი არ შევასრულე. აჰ. ო, ნიკოლოს, ფორმა, ფორმები ბაზარია, ბაზარია. ბაზარია. ო, რა, რაღაც ისეთი ფორმა მინდა, რომ მაიცა. ესე იგი ის ორს ირჩევს.
Edgy. Ame iseti ra. Chemi romelia, chemi is. Es unda daugen. Ma ragatsa zan tsreli bazari tsa. Ayis. Ara. Ayis DH. O meore tu gambit gamichta ayis Norshelandis. Ай ეს ყვითელი, ყვითელი და ნუ იყოს. იმედია ლურჯი არა. რაო? აუ, გნიდა წავიკითხე უცბოთი. Ага, გასაგები. Ამ და მორალეს მივცხოთ. ექვსი თამაში ვითამაშით, ხო? ალკანტარა მოვიყვანო და შეთამაშება როგორ დაუყენოთ, აბა? ალკანტარა რომ მოვიყვანო. Ეგრე არ გამ ოკი, კეთახმები უნდა ეგრეა. შენ სულ გმიდან უგელანდებ ბაზარი, არ ხუმრობ რა თქმა უნდა. ალენი არა რა ალენი არა ხო არ გადაო რა ალენია ჩი გაიხარე პოლსკი გაიხარე ხო ამ ნახოთ რა ხდება ვინ ვის რამდენი მოგება აქ ვიკენდზე ხვალ მთავრდება თუ ორც ვაა ეს გიორგი 1994-16 მოგება ბრაო გოლდ 3 ძალიან მაგარია წელს და გეტყვით რატო ვაა მიროს თამაშობს 100-ათა ჯორჯი 100-ი ონო მაინტერესებს რას იძავს აი პირველ ვიკენდზე და ეხა ნახე მე ვიყო არასწორი გოლდ 3 წელს მეგობრებო არის ძალიან მაგარი აი ძალიან განახებთ ნახე 30000 2 მეგაპაკი 1 50000-იანი და 2 special card 3 და 2000 ქულა. რავი, gold 3 წელს მოიხოდა. და silver 1-ით ცუდი არაა, შეხედე. Silver 1-ზე wins გავა რა. Ну, თავიდან არ ვიცი, რომელზე გავა. Gold 2-ს კიდე მირჩევნი. ახე, აქ rare მეგაპაკი არის და იქ 50000-იანი არის, ხვდებით? ა, აქ 4 ხო, ну, აქ 4-ს ირჩეო, ანუ 4-დან რა. რა ვიცი, gold 3, gold 2 იდეალურია. Gold 1 როგორც ყოველთვის ტრეში. 2 100000-იანი პაკი, რომელიც არაფერი არ ამოდის და 50000 და 4. 4 player პიკი რა. ო, player პიკი მომენატრაც. გახსოვთ ანდერსონი რო დავუდეთ, ფილიპე. Elite 3. 3 player პიკი, 5-დან ვირჩეო jumbo rare players-ი. პრემიუმი, აი, ელიტორი. ხოცა ელიტორი და ეს იგივეა, ბიჭო, ელიტ 3. აი, იდიოტობა. იდიოტობა არის ეს, მაიცა. ნახე. 30000 კოინში არის განსხვავება ელიტ 3-ში. ანუ, ან ელიტ 3-ში უნდა გახვიდე, ან ელიტ 1-ში. ელიტორი არის იდიოტობა. 3, მაიცა 3. ოხ FIFA შენი არასწორი. ძალიან იდიოტობა. 30000-ია განსხვავება. Elite 1. მა ეს 2, აჰა. Elite 1 თემა. Elite 1 მაგარი, 125. და ვიცი Elite 2 არის ძალიან ცუდი, რა, ძალიან.
ელიტ 2 არის იდიოტობა და გოლდ 1 არის იდიოტობა. დანარჩენი კაია რა ბაბში. ელიტ 2 და ელიტ ელიტ 2 და გოლდ 1 და დავში ყველაფერი კაია. ვინ მოიგებს წელს ჩემპიონთა ლიგას აზია რა. ეგ ვიცი რომ ბარსა ვერ მოიგებს რა. ლუკა კუპრაძეს მიულოცე დაბადების დღეა ნიკოლოსო. ულოცავ, ულოცავ ლუკას, გილოცავ. ყველაფერს აუკეთესოს გისურვებ. Manchester City დაიმახსოვრეთ. შეიძლება. Bayern-ი რა, Bayern-ი ვერა. Bayern-ი ვერა, პარტია ცუდია, ცუდი. ეს ითამაში. ხო, წავედით, აბა გავაგრძელეთ რა. ფრე ან თუ ვიგებთ მე-6 დივიზიონში გადავალთ და კაი იქნება, უფრო მალე ავაგროვოთ. წერები მოიხოდნენ. გუნდი, აბა, ძლიერი. აჰა, კარგად იყავი ნიკოლას. RIP ნიკოლოს, #RIP ნიკოლოს. პუკი, პუკი. ბეიბი კრაკენი უყენდი. ისე ზალცბურგს აღარ ბაზარი არა. მახოძია სპეციალია. ძლივს ნახე ფორმა შეიცვალა. მე ხო ყვითელი დაუყენე, მაგრამ მაგ ფორმის გასვლით ჩართო არასონა. ეგრევე მიხვდი. ამენ რეალის რო გავჩითო, ვაფშე თემა. მაგრამ ნახე, ვითომ ხო მარიგას ფიტნესი უნდა, მაგრამ ნახე დააკვირდი თამაში მარიგას, ეგრევე გლიჩი, ფიტნეს გლიჩი არის. ალბათ მე გამოასწორებენ რა. არ და გამიკვირდა, ეხა აპდეიტი რო გამოვიდა, მეთქვისო შეასწორებენ მან. RIP ნიკოლოს, წავიდა. აა, ვაუ, ვაუ, იდიოტი პას. ჯვარტული თითქოს მოიხოდა, ხო? აი, აჩქარებულია რა, არ მევასება აჩქარებული რა. კაი იყო ამ დღეებში. კამ შენგენაც ცოტა გავწიო, თორე შეიძლება ყურები გეტკინო. ჩუ რაღაც ფეხზე რაღაცა დადის და დაერხეო, გავჭყლიტავ ეგრე. ო გადააგდეთ რა, არ მინდა რა, აუტი იყოს. ესე იგი მე-6-ში გადავდივარ, მე-6 დივიზიონში და ეგრევე ძლიერებს მოხვედრებს, რომ ფრეც მინდა მიჩივო ეგარა. ეგარა ახევარცულზე გადაგდე. 19-ში ეს პენალი იქნებოდა 100%-იანი. ნუ უაზრობებზე ნიშნა. პასი მივეცი, უნამუსო ვიყო, პასი მივეცი ჩვეულებრივ. რატო მისა ეგეთი იდიოტობა რა? აა, ერთი ვერ გავიდა, წავა გაიტანს ახლა ეს.
100%-იანი მინდოდა. არა დაუღეჭე, მიუთით მეტი რა გავაკეთე. აი ეს არ აღარ მაინტერესებს. გამოიყვანე არასწორი მეტი. ლორის, აკაც ხელი გაქვს მოტეხილი. მართლა მოიტეხა თუ გამიტყა ლორის მაგათ მომეს. ო, მიწის რა? აი გაწიყა მეტი. აუ პეტიტი მომენატრატო. პეტიტი უნდა დავიწყო. უნდა დაგერწყავ 100%-იანზე წავედი რა დაუგურებ და ეგ ამ. არა? კისერი დამეჭიმა მაგრეთში. არა, არა, გაჩერდი. აი, მე უნდა პარაშუტები უნდა გაუხსნა, რომ გაჩერდეს მუნიაი. აი, ეს რა იყო, ბიჭო, რა მი, რა ჩხუბობ თუ რა შვები. შეთხარე რა, შენი ეს. აუ, ფლეშბექები რო გამო. აუ, კაროჩი FIFA თემაა რა. იმენა ასწორებს ისე კერავს FIFA რო ეგ ჯადოს გიკეთეს FIFA ისეთი ქარდები გველის წინ რო რა ვეღარ ვითმით. ეხა ჰელოვინის ქარდები გამოა დაბუსტული ბუსკესი თუ გაიჩდა კიდე გაგვიჟდა. RIP Nikolos. #RIP Nikolos დაიწყე. RIP აქეთ გაუკეთეთ სავ. მარა დამიჯერეთ 4-1 და ნახეთ comeback-ს აკეთებდა. ჯერ არაფერი არა დამთავრებ. ლორისი ხან ისეთ ბურთებს იღებს რა ეხა რა ეტაკა. დაბუსტული ფელაინი კი ბაზარია. აი აუ არა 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 იცის FIFA-მ რა სა უნდა მოგაჯადოოს რა და ეხა ნახე. ეგრევე მოგაჯადოებს. ოქტოფესტი არის ხო? გერმანიაში არა, იყო თუ უნდა იყოს. მაგის ქარდების გამო. მუსტაჟების გამო. არა, არა, გოლი არა, გოლი არა, გოლი არა. შინგენაც. ულვაშ ქარდების გამოა და იქნება ეგ თუ როდის არის? დაახლოებით ამ დროს უნდა იყოს ეს პერიოდში. აჰა, გაგვიტა. მუსტაჟი. იყო უკვე, აა. აბა სადაა ეგ ქარდები? აი, სანჩესმა გაიტანა მაგის არას. არა, არა, არა. აი, მორალესის მოძრაობა. ეს გოლი. როგორ, ბიჭო, აი აქედა როგორ მაზა რა. როგორც მოურინიო თქვა, ფორკე. ეს უკვე 100%-იანი ორი გავმაზე. უნდა იყოს 4-1. აი, წავა გამიტანს. აჰა, აჰა, აი. ძველი ბარსა რო იყო შეცდომებს უშო. აქ კიდე ჭრიდა ეს გმიდა, ბიჭო. აგვერხა. გამოიტანე, წინა საქართველოს ნაკრები დაემართა. აი, აუ. მოდი, მოდი, ბიჭო, საწახვიდე. кай, кай, კაცი, кай, კაცი. ე, არ მომწონს ეს კაცი. ცოტა, დასტოინოთ. ჰე, კუთხური არის, ხო? მუსტაშ წავი. აია 1-2 ჯიგა. ზო ნიკოლოზი ემოციებში. წავი. ხავი თუ გააკეთებდა მაკმას.
ну შენი дрогбеки ავაფეთქი აი მეორე წართმევა დაცვაში, აუ რა გავჭი, გავბაგე, მეო. სახეს ვაძრობ ჯერჯერობით, ვეთამაშებ. თავარია გოლი არ გაიტანოს, შეცდომა, ეგრევე მივხვდი შეცდომას და აუ მილიტაო არის ჩეთის გამგებელი. #ჩეთის გამგებელი. ეგა. არა, საჩოჭრა. მორჩა. მოკლედ, ეხა ესეთი რაღაც დამეწერეთ კომენტარებში. განსხვავებული სტილი ვთამაშობ თუ არა? ანუ FIFA 19-ში სხვანაირად ვთამაშობდი და აქ სხვანაირად ვთამაშობ, დაწერეთ კი თუ არა? და უფრო კარგად ვთამაშობ FIFA 20-ში თუ 19-ში? ნუ ეგ ეტაპი დადგა უკვე, მარტივად ვიგებ. ეგრე Division Rivals-ში ესე ვერასდროს ვერ ვიგებდი, ალბათ ნახეთ FIFA 19-ში. არაო. კი. კიტო. არა. კი. არაკი. 20. ანუ, კაი, აი ეს კრიტიკოსები რო ხართ, ნიკოლო სტრაფა თამაშობო და აი ესე ნუჩქაროფო. აქ ტემპი დაბალი არის და რა ვიცი, აბა აქ რომ სიჩქარო ვერაფ კომბინაციები გამოდის ყველაფერი რა. კიტო რა შედარება. ანუ FIFA 20 უფრო რეალურით არის. ოკეი. უფრო სანახავებრივი და პასებზე აწყობილი უკვე. ძალიან კარგი. ოვეს ვინა? ბიჭო ბელერინი ნახე. ბორასაც ესე აკეთებს ხოლმე, იქ მიდის, ჩერდება, ტრიალდება და პასსაცებს. მეც წავიკითხო ის აუცილებელი. უფრო უკე თამაშობ დროგბა წელს მაგარი იქნება გეთანხმები. სტილი იგივე გაქვს. ვაი შიზის გაიჭდა. ამ დაცვას ვერ უმუღამის ხალხი, შენ კი დაამუღამე და იგი შეტევა სოდნა სხვანაირად ხარ. ო, ანუ ეგრე გახსოვთ პირველი სტრიმი, ტანჯვა ვიყავი. კი, თან ძალიან მაგას გაიხარე კუკუ. გაიხარე FIFA 20 ჯობია. წელს კლასნი ხარ უფრო. აი, ვიკენდი მაინტერესებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ Division Rivals-ში, აი ამ ანგარიშებით არ ვიგებდი. თან რა გუნდით? ნუ იმ დროსაც ყავდა გუნდი, მაგრამ თან აი ამ გუნდით რა. ციკიცაკა, ბაზარია, ციკიცაკა. მორალესით ვიგებს. ბიჭო, რატო იცი? აი უფრო საშუალებას მაძლევს FIFA რა, ტემპი არის ოდნავ დაბალი რა და უფრო მოძრაობებს ვაკეთებ რა და 19-ში აა გამიტან 19-ში არისო ეგრე რა. აუ ეს დომბელე ვინა, ჩემი ტვინი წაი. ანუ აქ კომბინაციები გამოდის და იქ არ გამოდიოდა. არა, აი პირველი სტრიმი არ დამავიწყდება. აუ რას დავიტანე. თან ეხა დაცვას ვამუღამებ უფრო რა კიდე რა. არა, აი აქ შევწდი. ეხა უნდა იყოს 4-2 და რა გოლები ვერ გავიტან. და მე თუ მკითხავთ, ცა რა გააკეთა ბიჭო, მეც მასწავლე, ეგ რა ის რა იყო? ვა, აი ვიკენდ ლიგას ოდის იწყებო, ალბათ იქით პარასკევს რა უეჭველი.
აუ არა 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 რატო გავაკეთე ეგეთ იმას ეს რატომი გაუსვა ბიჭო რატომი ა დააპაუზა ზლატან კაი მოდი შვედი არის ისაკი აწერ ადაობაჩი მანეზე რას ფიქრობ კაი ალბათ მანე ლოსელსონ გაიდა 83 აქვს ლოსელსონს ჩემი ვაი სასაცილოა რა რაც ხდება არის სასაცილო ერთი აი მე რაპორტია იყო ჩი ჩამ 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 აქ კუთხურს აზრი არა რაპორტებს მიიღებ შე მოტეხილო ხელოშ აუ შევიგინებოდი მაგრამ აუ შუა თითის თითის ჩვენება მინდოდა მაგრამ არა მივხვდი რომ სტრიმზე უფ მარა ხო რა უნდა მეთქვა იცი ვერ წარმოვიდგენდი თუ დაცვას ესე მალე დავამუღამებ ძალიან ძნელი იყო ეხაც ცოტა მიჭირს მარა აი მეთქვისო დამერხ დაარტყი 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 რა დაარტყი რა დაარტყი რა დაბატირე რა მაგარი თამაში აიწია ფრეც მაწყობს მე-6 დივიზიონი მინდა რა ფრეც მოჟნა აუ 75 წუთია არა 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 ნუ აირი ნუ აირი ნუ აირი ნუ აირი ნუ აი აი აქ ვიცოდი რომ მომტეხავდი გნიდა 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 მიდი შენ კამ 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 კამო ზანერები მე ოპა ემოციებშია ნიკოლოზი რუნია იმ საწახვედი ნახ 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 კომედი აი ეს კომედიები აღარაა ისე მარა მაინც იყო აი აქ შეცდომა ნუ ჩქარობ შენ მოგება მინდა და ხუაზე ახ კიდე აი წადი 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 მარი ნახ ნახი რა ჯონზე ეს ვინო აუ ლორის დაგერხია ვიდან ცოლზე არა კაია ბოლომდე აუ ჯიგარი ჯიგარი ხარ კარგია აი აქ რაღაც უნდა მოვიგონო ვიღაცა უყენია ძალიან მაგარი. აი ვიღაცა უყენია მცველი ძალიან მაგარი. არ მინდა კუთხური არ გადის. საჯი რა ძმა ფუშენი
შეჭამე. ნახ, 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 მიდი, მიდი, ბიჭო. არ ჩააზდეს, ჩააზდეს. აუ, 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 რა კრეტინია ეს არტურო, რა კრეტინია. კრეტინოზავრია. კაია, აბა რა ხდება. დააწექი მაგის დედაც რა. აუ, აქ მარე გაიყოს. არა უშავს, გილოცავთ მე-6 დივიზიონში გადავა. ვა ეს კუკურა სიმღერა, კუკურა ეს მე-6, ჰე, გვარდიოლა, აბა რა. დავიღალე. 97-იანი ოვერროლიანი ცველი უყენია თან ორიენციული. აი, იმიტოა ბიჭო, მიჩერებდა კაცი. სამინერვი. მარეგაო 9-4 სა. ზლატან, შვედი იყო, თან ისაკი ქვი. 50 დაიდება ხოლმე აციქულა. 700, აბა რა 1300 დაიგა. GG FIFA, GG, დაქტროლა FIFA. ვა, ფრეზე ესე იგი მინუს 1, აი, თან რა გუნთან ბიჭო, არ ცხვენია FIFA, აი ესე ვერ გადავა. არა დავიწყოთ. რომელი საათი? აჰა, ჩვენს. აუ, მომეგ მოსაგები იყო რა. Switch მოსაგები. აი, წავედით. გავუმართოს. ვიდალს კილოც გაიხ. ნიკოლას ჯოისტიკზე თითები რო ცურავს, როგორ შველიო. ან არ ცურავს, მე არ მიოფლიანდება ხელები ვაფშე. მართლა გეუბნები. ეგ დიდი პრობლემაა. სხვათა შორის პროებს რო უყურებ ხოლმე ჩემპიონატზე, ჰიუჯ გორილა რა, შარშან. ანუ აი მაღაზი ქონდა აქცენტი, პატარა ის ქონდა რა. პირსახოც იმაზე იმშრალებდა და აი ამ მუხზე ეკიდა. გაუოფლიანდებოდა, მე შეიმშრალებდი. მე ვაფშე არა, აი ნახე სვის. აი ეს ის. ჯო ვინისიუსი ძვირი არ ღირდა, რატოა ეგეთია? значит მაგარი ვერა. ეს მაგარი სიმღერა ძა. Сварок. Сеге могеба гвинда. Суареси нах 73, ау, ачкареба амас 90 ხუმის.
მე 3 4-ს. ჰანტერი, ჰანტერის გარდა არაფერი. ისე რა აღარ სუარესი მაინტერესებს. იქნებ ეხა დავითხრით, მაგრამ ეხა რა. სუა 200 აიო რა სუარესი 85-იო ხო არ გადაო სუარესი 85000-იო ძალიან იაფი იმიტომ არა 76-ია კაჩხარ ნელი იქნება მარი გაჯობია ძალიან გადაობა სუარესი რაც ალბათ ცუდი ალბათ არა ცუდი კარდია ესე იაფი რა ბიჭო, მაიცადე ფუტპინზე შევალ და სუარესი ჰანტერით რაღერს. არა, უფრო იაფიც არა. ხომ არა, ჰანტერზე ბიჭო, არა მაგარი ნელია გადაო. ძაა. და FIFA მაგრად წაუცენზო. აუ, ლარსონის მომენატრა. ბიჭო, ჩემი ფეხბურთელები. აი, მოდი აბა. 80 ჰანტერით 86 აჩქარება და სპრინტსპიდი 80 ძალიან ცუ აი ძალიან ცუდი იქნებ ალბათ აх სუარეს მოდი ერთი გავტესტოთ ა მა ვერ ვითმე გავტესტოთ უნდა გავტესტო რა მკიდი არა 4 თამაში და აა ოპა, სუარესის მოიხოდა. არა, ეგეთი ლევანდოვსკის არის, ხო? გნაბრი ნახე, მე რე ნახე. რა კაცია სუარესი, ნახე. ბიზდეცი. წავიდეთ აბა. სუა. ჩემი აზრით, აი ნახოთ რა. შეიძლება რომ მიიღოს ბურთი, ვერ წაართვან თუ ანუ ვერ წდები როგორი იგროკი იქნება სუარესი. მარე გაჯობია უნდა მოსოვიო სუარეს. ეჰ, მარე გაჯობია. შენ ისეთი სტილი გაქვს, რომ ნელი შემტევი არ ივარგებს. ნახოთ რა. ვისხდებით? დროა, მე-6-ში გადავიდეთ. ეჰ, ლამპარდია ტრენერი, ნუ აქ არ ჩანს. დატესტე შენი ვინისიუს. ერთხელ ვათამაში, არა, ვიკენდზე გამოვიყონ რა, გამოვიყენებ რა, ასე ვთქვი. მუნიაინს კი უნდა აჯობს რა. მიდი რა რეიჯი მინდა რა. ციგრა. ციგრა არა, პუმა. სუმერე. სურესი არ ივარგებს. ნახოთ. კაი, მარე გაიყოს. აა, ხამზე, ბიჭო, როგორ არ ხამზე კაი იქნება. ეხა ნახე. სუარესი კამზე კაი იქნება, მე ვიყო არასწორი. ვიკენდზე მარ რა ვიკენდი იმი აუ ამასაც დაიყო ეს ლურჯები რა უბედურებაა. ამასაც ლურჯი ხმ არა ამ შემთხვევაში. ჩეკა აბა რასიზა. აი მე რანელი ხარ ბიჭო. წადი სახში. ძანელი. არ და 90 ქონდა აჩქარება წინა სუარესში. ანუ გოლს რა. უნელეს. ჩემი ხო არის, ჯარიმა არის. ჯარიმა. აა. ოცა. სერიოზული კაცი ჩემს. აუ, სკილიც არა აქ ამ საწოდოს, ჩემი ვაფშე ვერ მოძრაობს. სუა,
აბა ძაღლი, ძაღლი, გამეხსი. ეს გო, ეს გო. რაო, სუარესი ცუდი იქნებაო? არა, ეხა დარტყმა რო აქვს, ეხა დარტყმას არ გა. ვა! ჩაიფიქრეთ სუარეს სახე შეუცვალეს, ბიჭო, ხო არ გადაო. აუღნიშნო დღეს დაული. იყოს უბლოს რატო არ თამაშობ? ო, ხო, ანუ ვერ მოიცალე და ქულები ვერ დავაგროვე. სუარეს სახე შეუცვალეს გილოცებს. ბენზემა უკეთესი იქნება FIFA-ში, ალბათ. ანუ 800 მაქულა და მაგეთო. ანუ შემდეგ კვირას უკვე დავიწყებთ რა. მარა ويكენდ ლიგის ლიგის გამაზვა იქნება ერთი სიკვდილი. ანუ სილვერ 1-ში სიტყვაზე არ ცალიან რამე. სილვერ 1-ში რო გახვიდე 1500 გაძლევს, ასე რომ პიზდეც. მაინც პიზდეც. ვარტური რატომ ეგონა სუარეს? აბა თავი. არა, მარიგა ჯობია. მარა დარტყმა ძალიან მაგარია. აი ერთი ერთზე არ გან, ანუ ფინიშინგი მაგარი იქნება რა ასე. შეკარიფი. მარა ძალიან, ძალიან იაფია, ძალიან. მაინც ეყოლებათ ხალხს დამიჯერე. ჰანტერს დაუყენებ და ეგა. შეიძლება მეც ყავდეს, ხო, ჰანტერს დაუყენებ და. ო, რატო გალაგა? კამ აი კამზე კაია, კამზე კაი სათამაშო. ჰე! აბარო. აბარო. ო, წითელოს, ო, მორჩა. ტობი, ტობი ტომ მიიღო. აუ, ნახე, ბიჭო, სულ ყველას კაი დასვათებს, რა. მუნიაინი თამაშ, აიცა. ჯეკა მოდი. მე რა ვიცოდი რა. აა, არა უშორს. ამიღოთ. მარეგა მცველიც არის თავდასხმელიც. რავი, ამის ინფორმი რო გამოვიდეს. სუარესია, ხო ეს? გაიქეც. ჩარიმა? ამიღო, ბიჭო. მუნიაინი მაგრა თამაში. ჩამო, მოდი, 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 მოდი. ვინა ეს? სიდნეი შენახრაგი. აჰ! წამოიღო, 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 წამოიღო ეგრე. მეექვსე დივიზიონი, აბარა, რეიჯი, რეიჯი, რეიჯი დაბრუნდა მარეგა. ე, მარეგ. კარგად სტრიმი მორჩა. ეს რა ხდება? FIFA. FIFA, FIFA. FIFA რა ხდება ეს, ა? ეს რა არის? Rage, მეექვსე დივიზიონის დაიდო, კაია. კარჩი, სუარესი გამთამაშებლად კაი იქნება. არა რა ბაგი, კაცო, ეს ჩაუდეს, FIFA-ს ჩაუდეს. ბაგი. ვაფშე არა ბაგი. 752 და Division 6. აი, ნუ ახაც რანკერზე ავალ. Congratulations. აბა რა, იმედი აღარ ჩამო. კაია, 6 დივიზია. კაი, ნახოთ მე-6 დივიზიონის საპრიზორეები, მაინტერესებს. ა 1000 არის უკვე მე-5 დივიზიონი, ესე იგი მე-6 დივიზიონში მოგებაზე 50 ქულს. კაი. მე-5-ში 75, 80, 125. ა აკეთ რანკორში 40, ა მაიც ხო ეს ოფშენ 1, 2. 2 მეგაპაკი. კაია. მესამე ანტრეიდ მეგაპაკი 4? ვა, რა მაგარია, თო.
მეექვსე დივიზიონში მესამე რო ავირჩიოთ, 4 მეგაპაკი ანტრეიდებლი მაგარია. ანუ ნიკოლოზის სისტემა გვეუბნება და მოგვასწავლებს, თუ როგორც ამბობდნენ. უნდა შევინახოთ ფეხბურთელები, რომ მე ლეგენდების SBC ავაწყოთ. უკვე გათვლა რა. Ну, იქამდე პაკების შეგროვებას მოგვიწევს. კაი, ცუდი არა. კაი, რანკერში რა ხდება, რა? 45, ანუ აა პირველი ხო ფულია ხოლმე და მოს კოინი. ჯუმბო პრემიუმ გოლდ პლეიერსი, პრაიმ იქსი, მგონი იდიოტობა ეს. და მესამე. არა. ხო, მესამე. მესამე კაი უნდა იყოს. პრაიმ იქს პლეიერს პაკი 4, ჯუმბო პრემიუმ გოლდ პლეიერსი. ჩუმბო პრემიუმი რომელია? ის სუცხიანი კი ხამზე კაი. ჩუმბო პრემიუმ გოლდ პლეიერს პაკი რომელია? არ ვიცი, მგონია რომ რანკორის ჯობია ის მესამე. რა სიტყვა? აი ეს. ნახე რა არასწორები არიან პოინტები, რა რამდენია 40 ცოტა, ადრე ბევრი. გასაგებია 752 აუჯერ სადვარდში. ჯუმბო არა. ეგ სხვა ჯუმბოა, თუ არა, მაისო ნახო ერთ. ეგ სხვა არის, აი განახე. ის rare players-ი არის 100-იანი და ეს კიდე სხვა არის. თორე ხ მაგდენი ვიცი. აი, კაი გოლდერჩი უნდა იყოს 100-იანი, აი. ჯუმბო rare players პაკი. ჯუმბო, ჯუმბერა რა, ჯამბო. Rare-ი არის და ეს ეცა, ეს არის სხვა. აი ეს არის სხვა. ნახე? არა, ეს ფული არ ვინდა ფული. ჯუმბო პრემიუმ, ჯუმბო rare players პაკი, 100-იანი ეს ჯუმბო პრემიუმ gold players. რომელი აზე? დღეს კაი ეს ის ბაზარია. დღეს კაი ბევრი თამაში გამოგივიდა. ერთი 10 ვითამაშით, ხო, დაწერეთ ჩატში. სლატანი როგორ თამაშობს? აკ ცუდია, ნელია როგორ წავ. დამწყ მაგრეთში. აა 15000-იანია იქ პაკი. ფუდრაფტი ალბათ შემდეგ კვირას იქნება რა. ეხა ჯერ გუნდი თუ არ გავაძლიერე რამე ფუდრაფტებად. აბა ნახოთ, რამე გამოვიდა. ნუ პრომესი არ ჩვენს გეგმებში არ შედის, არც ეს არ შედის, არც გუშონა არ შედის, მithumetes ეს პრემიერ ლიგისგან მეშორს. ლევანდოვსკი იცით რომ ნაგავია. ეს იდიოტობა, არაფერი არ გამოს. ო რაღაც ადრეს ხშირ-ხშირად გამოდიოდა, მაგრამ ალბათ გამოვა რა, საწავა რა. მე თემებია. ნო სონი 5 რავი, შემდეგ წელს გამოვაოდა, უეჭველი გავჩითავდა, მე FIFA მაღაზიაზე სასწაული GTA 6 ახალი კონტენტი. ჯუმბო პრემიუმ გოლდ პაკი არის 15000-იანი და ეგ არის ჯუმბო პრემიუმ გოლდ პლეიერსი პაკი 25-იანი. აჰა, გასაგები. ეს ტოტი მარსელო, აი არ ვიცი. აზე. ვახტება ფეხბურთში ანგარიშებს ვამოწმებ. ანგარი. აა ბარსა ხვალ. აუ წყალისადა. აა ნუ რავი, სუარესი, რამდენი დარჩა სუარესი? აუ 3 დარჩა, უნდა შევინახო. კონდოგვია, კაი კაცი. ბაიერნი ათრიის. ნუ არა და ვანგა რო ვითამაში პირიქით დაშტა. ბაიერმა მოიგო.
ანუ 1.91-ზე აწი, სუ FIFA იქნება და მე ვთამაშ. პესი ამოვიღე, იმიტომ რომ რა ვიტყვი, ბოტები თამაში უაზრობო. და 1.91-ზე სუ იქნება FIFA. ოღონდ კამერა არ ჩანს და არც ხმა, просто ყომარობ ბოლო დონეს. ვისაც გაინტერესებს, შეგიძლიათ გადახვიდეთ და გამოიწეროთ. და პრობლემა. იცოდეთ რომ სუ მე ვთამაშობ და ბოლო დონე, რა თქმა უნდა. იტრე ტესტო მაგარი. ტესტო არის ტიშტო, აუ დამცხა მაგაც. მარტინსი ნახო რა თქმა უნდა მარტინს. წავედით აბა შემდეგ. სუარეს. აი, აი კაც. გამოვიდა გაიტანა. ჩარლეს სათხა. ხო, ანუ ორშაბათ უკვე ინაკი მოვა რა, რომ გაიაფთება რა. ეხა 30000 მე მაგაში არ გადავიდე. ვინმე ახალი გაჩთი. ხო, ინაკი მოვა რა. ფული გვინდა, ანუ გეტყვით რა, რა ანუ რა თემაა რა. ადვანსები ესენი სულ უნდა გავაკეთოთ და ბევრი პაკი არის და ნახე. აი ესენი უნდა გავაკეთო, ფული რაც შემიგროვდება, ესენი სულ უნდა დაუხსნა რა. უეჭველ. 1 2 3 აქ მაგ ძალიან მაგარი პაკები, აი ძალიან. ნახე რერ მეგა პაკი იქ შიგნით, ნახე აქ რა ხდება. აქ თემებია რა და ჩემი აზრით ინაკის ყიდვას აი აქ ჯობია დაუშვა რა. აი პაკებში რაც არ უნდა ამოვიდეს, ნენელა უნდა დავიწყო. იცი რატო? გეტყვი. სანამ ფეგბურთელები 93-იანები, აი ლუკას მოურები და დეპაი ძვირიღეს, ჯობია რომ ეხლა გავაკეთოთ ეს ადვანსი და ცოტა მერე რომ გავაკეთოთ, გაიაფთება და უაზრობა, ნუ ხო ასე ხართ, ისეთი პროფიტი აღარ ვიქნება, ასე რომ ჯერ არავის არ ვიყიდით, ჯერ მოვიხოდოთ რა და ვიკენდზე გავვიდეთ ქულები გვინდა. ეგრე ჯობია. пиздец. Савид. Ламасас лурджи комнач. Вай, опи Санчо Депай. Савид. ერთი ეს უნდა გავარკვიო. ერთი თქვენს გადაამოწმეთ აქ. Time finishing-ი ოფი არის რა და ნახეთ რა. ანუ გამორთეს, ძალიან მაგარია. ავტომატურად თუ გამორთეს, time finishing-ი აი თემაა რა. გაასწორა მაგ. კიდე ლურჯი არის. კაროჩე, ფორმა უნდა შეუცვალო ამას. კიდე ლურჯი ჩამირთო რა. სისოკო ძალიან მაგარია. კი, სისოკო სხვათა შორის ყავდოთ. სისოკო კაი. მა, ხოლოს. ვირჯილა რო არ გინდოდა. აუ, ბაზარი არა. კი, მახს. აუ არა მაგარია, გავანდე. წელს ვაფშე უფია. ჩუ სკილს რატო არ მიკეთებ არტურო? არტურ უფოს. ჩუ ნოდარა გაიჩთა სიმსივე და რა თამაშია? რა თამაში დაიწყო? იტალია უეჭო. ყვირის. ან мама ჩემი უყურეს ფეხბურთს და
არ გვინდა ეს ფინტები. არ მივიდა. თუმ გაძნელდა მე-6 დივიზიონი თუ რა თემა. Кайчас. Саца. Ау, карга ძალიან მაგრად თამაშობს, მინა ძალიან მაგრად. როგორ გამაზე ბიჭო Сапат метамаш. Привет. ეს გოლი. მეკარე სამოძრავო ეს ბიჭო. მეკარე გამიმოძრავო. აი აქ ამოიწია და ნახე აქეთ გამოიწია და მე რე გადახდა. ეს ბულგარელი მეკარეა თუ ავსები 85. არა. ხა კუთხური. А Унгрель. 85 рату აქვს ეგეთი მაგარია. თუ FIFA აცენზურებს. აუ მარეკ, ცუდად. აბარა არ ის ვინ იყო თავბრუ დავახვიე ჩემ ვა სუარესე დავიწყე ფიქრი რატომღაც
აბა რა პუმა, შავი პუმა. ლაიფციგში და მაგიტო მოუმატეს. აა აქილევს ის გუსლი. ჩუ დღეს რაღაც ყოღოები მწერები არ არიან თო, რატო? მოსო. უნდა იწვიმოს თუ ათემ. უნდა გავხსნა ფანჯო. აი ბროკი. აი ამ თამაშგარი არა, ეხლა არ გადამრიო. ჩემი ორი ბოთი, ერთი ნეტო და მეორე ფირპო, რომელი აა კუთხურები არ გინდა რა. კუთხურების გონი შეცვალეს, იმიტომ რომ სუ გოლი გადიოდა, სუ რა. აა ეს აუქინჩი. ალბათ გაართულეს. მეორე უწერდა ტვიტერზე ფიქს კორნერო ის ჩვენში და ჩეს და რაპასი. ეს გოლი. არა ბიჭო, რატო უტყო ეგრე და არტყი. ხო მუნიაინი და არტური სასწრაფოდ შესაძლებელი არიან, ვინმე ძლიერი რა, ანუ ფლანგები ალბათ რა, ალბათ. მოვის. გამ, მეკარე, უნდა გამოხვიდე. კი აჯობეს ვინისიუსი ალბათ რა. ქვიქსელი მყავს იმენა გუნში. არა ეს მაგარი იგროკია ძალიან, პროსტა აჰა, ნუ აი ესე არ უნდა წავალო რა. შეუყვო ეე სემე რა გააკეთეს? რატო წვალობს ხოლმე? ფორმები ბიჭო, ვერა და ვერ შეუცვალე სულ ურჯები და ის სუმერევა ხოლმე. პენალტი და ბიჭო მეკარე რა მაგარია, გამაგიჟებს ეს მეკარე რა. აი სამიღო, ეს ამიღო. ძნობდი რა. ო მე და გვარდიოლას რეაქცია ერთი რო იყო. ფუჩი.
უი, წითელის ვისე ეს რა кайია? უარ გადაო, რა გავიტანე? იქ დააკვირდით ნეტოს პასი, სადამდე გადაუჭიმე და იქ არტურმა რა გააკი. ბრავო, ნუ არ ვიცი. მორალესმა წაუჩეთერე. ასე თქვა. ისე იგი, კაცი გაუგდეს, ძალიან კაი. აი, ტიკი ტუკუ, აჰა, 3-1 გამოიღოს. აა, ძალიან მაგარი მოთამაშე არის სხვათა შორის და მეკარემ ხო თავის იქნა ტვინი წაი. ნუ მორალესმა მაგარი გოლი. What a goal, yeah. მარა ის ვერ დავინახე წითელი თუ მისა და საო სანჩო ბიდი თუ ნახე 400-ად მე მოემატება დრო რო ამოიწურება ასე რომ ტყვილი თემა დაცვას თუ ესე დავამუღამებდი არასდროს არ მეგონოს არა არა ეს დებილი პასი ეს გოლია არა აი იდიოტი არის შეიძლება რომ გოლი გაიტანო მაგრამ აი ამდენი ბზრიალ ტრიალი ოაზე ხა არა ეს გამტანია და მაიც ცოტა კარგად უნდა ვეთამაშო კიდე დაუძაბე რა ორი მე ვიყო არასწორი ერთ გოლს გამიტანს დაჟე მეორეს ეს და შეიძლება მომიგოს აიც არ მოვეშო აი ერთ რაღაცას დაუმუღამე შვაშვება რატო იგონებთ აი ხა თითქოს აღარ არის აჩქარებული ძალიან ოდნა ვიყო აჩქარებული რაც FIFA 20-ში არა ხომ რავი აღარ არის ხომ საჩქარებელი ოფსაიდია ეს ოფსაიდი იყო თუ რა ხო ვინიციუსი აქ გამისორდება მუნიაინის მაგივრად იმენა იბზრიალებს სახეს გააძლევს რა დამახოთ აი ეს ედვენსების გაკეთება მინდა აი მე 80 წუთამდე თუ ეს ანგარიში დაფიქსირდა შეიძლება რომ მოვიგო თან კასნაკლული არის და აი ვიცი რა ეხა ол атакს ანუ ყველა შემიტევს ол атак ინს გააკეთებს და პიზდეც და უკვე გააკეთა. მინიმუმ ერთს გამიტანს, აი 100%-იანი ვიცი რომ გაიტანს. აი ის ხო ჩემიანი, კი. კომბინაცია პროსტა დააკვირდა. და რა არ გავიდა. რა არ გავიდა. ჰუჰუჰუ რა რა ვიდანმა დაინახეთ რა გაუკეთა? ვაიმე, იმენა ბურძე გავიდა იმენა მაწონზე გაუშვა. აუ ბრავო, ვიდაც 4 სკილი აქვს და იმიტომ და ამ მეკარემ ტვინი წაიღო ჩემ. აუ რა მაგარი ის გაუკეთა ვიდალმა. ან თუ და ფიქსირეთ არ ვიცი. ე მეორე ბურთი გაიჭი. ვიდალმა რა ძმა გააკეთა? აუ ფეიკი მინდა.
გონი მოვიგეთ რა, ეხა რავი, ამან თუ აქ გამითანაბრა და საღორცმო. ეს ვინა? ბიჭო, პრომესი სემედუ. სემე! სემე შენი არასწორი, როგორ გაგას? ა ვიდალი ყველგან, არ ვიცი, ეს კარდი არის ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი, ძალიან. ეს გაიტას, ეხა ნახე მოჭრის. ორა სიდნეიმ სახე გააძლეს. აი ამ გუნდით ვიკენდ ლიგაზე სასაცილო ვიქნებოდი, რომ გავსულიყავ მართლა. სასაცილო. აუ! გარდიულა. მოვიგეთ, მოვიგეთ, საღორცმო. ჯარიმა? დადო ჯარიმა, არა. მოვიგეთ პირველსა, სხვა შორეს კარგი იგროკი იყო. ოვიმ ვიდას, ვიდალის კარტს იაფი გულიტი უწოდა. მართლა? არა, კაი. ახტება აბა, там аба ჩვენი ახალი მე-6 დივიზიონის პოინტს, მიდი 50. აბა რა. Easy peasy. 8 თითქმის 800 იყო, მაგრამ 1200-ზე რა. 805, ესე იგი 1000-ზე უკვე გადავალთ მე-5 დივიზიონში. აია. ვიდრე ვინისიუსი და სკილი 5 აქვს და დემბო ალბათ кай იქნება თუ შარშან. Вообще შარშან წინ ტოცი დემბელე მაგარი იყო, 5-5-ზე ქონდა რა. შარშან წინის წინ, აი დორტმუნდის დემბელე, აი ბოლოს რო იყო მაგარი. ბარსაში რო გადმოვიდა, ისე რა და აი ეს წელს დემბელე თუ ტოცი გაიჩნდა, საკაიფო, იმიტომ რომ 5-5-ზე. აი. მივიწევთ წინ, кайია რა. აგუერო თუ სუარესიო, ალბათ, რავი, აგუერო, აი ნახოთ რა, სისტრაფე მაინტერესებს. ვოლტა გაუშ, ვოლტა, აა ეს ის იდიოტი ყოფი. ნუ ოდნავ სისტრაფი ჯობი. არა, რავი, რავი. ესეც იაფია? არ არის იაფი, ნახე, აა ნახე, არას, აა ამა სკილები აქვს და მაგიტო, იმას არა. შეიძლება სუარესი რო დავითრიოთ და ჩვენო ანუ რა გუნდი თამაშობს უნდა შევარდეთ. ერთ ვიკენდს რა გუნდი თამაშობს მაინტერესებს. აი ამ გუნდით ვიკენდზე სასაცილოები ვიქნებოდით მარტო. აი სილვერ ერთს დავდებდით, кай იქნება. ო სხვათა შორის ესეც მაგარი თამაშია, მეგობარს ეთამაშები რა, რო ვარტყავ რაღაცნაირი ბურთი არის, ანუ უცნაური ხო ხდებით. ესეც кайია. Max Chemistryani, Head Wallis, დაუ ძალიან ახი რამდენი თამაში. Long Range, წესების გარეშე, ძალიან ძერსკი. Community არ გვინდა, My Friend. ხოლმე ძმო ხალხს ლიერი გუნდი ყავს. ანუ გორეცკა. ჩვენი ძმა და მეგობარი. ო, აგვერო იყიდე საღორ ძმაში. რიცხავ თუ რა ხდები? აჰა, სანჩენის მარეგა. ხო, სხვათა შორის მომწერა მარეგა, кайიაო ამანას დაით. ნახე რა кай გუნდი ყავს. საღორ. ნახოძი. აა ვა, მირო, მირო, შე არასორი, რა ხდები? აჰა, ინაკი ყოლია. кайია, 78 თამაში, 77 გოლი. დემბუც ყოლია. კურტუოს, აღიც მე. აი გუნდი ყავს ამასაც. ომარის არ განახრთ, არ მინდა დავასპოილო. ანუ აბა ვიკენდს. აჰა, სხვათა შორის
სისოკო მართლა კარგი არის. ბორასას წავდა დღეს რა. ბიჭო, მაგრად მოხოდა. არა და შარშან ცუდი იყო, თუ ნახე. ვიდალი და ის მაგრად მოიხო. სისოკო ნახე. ჰაი ჰაი, აუ რა კაცი. ძალიან მაგარი იქნება, ძალიან. მდომბელე და აჰა, ესე წყოლი. ნუ ბენედერი დემბო ორსია. ვა, ჟოუ ფელიქს. ვა, უკვე 4-5-ზე აქვს, აა, ორ ფელიქს. არეოლა ჯობია ნეტოს. ვა, ეს ძალიან სხვადასხვა ზვირი ღირს რუსოლი. კარგად გიო შენ. ჟოუ ფელიქსი, აი ისეთი არ ვიცი, სკილერია და აი მოძრავის მოძრავობა. კაია მოკლედ რა. აი ეს აკუკენ. აი ეს ის ჰერნანდესი ხო თქვენ რომ ითხო. ო ჰიბრიდია ხო. აზარი? აა მეთქი რა. ვა, კვადრატო ყავსაო. ან ტრეიდერი, არ ტრეიდერი. აზარი, არა, ან კვადრატო და ტოცი კვადრატო არ ყავდა ჩვენ, ამოგვივიდა თუ რომელი კვადრატო. აღარ მას. აი გუნდი. გასაგებია. ო რა. ჩემი გუნდი ნახე. ჭვავი ნეტოც კაია. შდესა. ნეტო მართლა კაია. აი ეს კაცი სასწაული. თან ახი არანაირი შედოვა არაფერი, აუ შედოვს 5000 შედოვა. სავოსიდნი. კონდოგი. კონდოგია სისოკო ვიდავი შულაში სამეს. არმე წავა რა, მარა მაინც ბიზნეს. ორი, ნუ ეს არტურო ძვირი ღირს მე. აი ეს მუნიაინი იმენა ფიქსელი. კატასტროფა. მარა ეჯილიტი ბალანსი კაია. სკილი 4 აქვს. აი ძმაო ჩეთები, 15 თამაში, 15 გოლი. შეხედეთ პროსტა, ნუ. უნივერსალი და უნიკალური ფეხბურთელი. 15 თამაში, 15 გოლი, 14 ასისტი. ბრო. და მარე გავნახოთ. 44 თამაში, 56 გოლი, 30 ასისტი. საუბარს. აი მოკლედ წავედით და ბოლო თამაში და ხვალ უკვე დაიდება პაკები ასე ვთქვათ რა და იმედია რამეს დავსვათ. ბრო. აუ, კიდე ეს ფორმა მომაშორდ, ესე იგი, რამე ისეთი უნდა დავაყენო, რომელიც ლურჯი არ წავა რა. ვიფიქროთ, რომელი არაა ლურჯი. რეალის რომელია? აუ, რეალის არ მაქვს ხო რეალის. აი, ბარსასი რო დავაყენო, შეიძლება ის ლურჯი დამიყენოს და გავგიჟდებით. აი, ამას მეორე რომელი იქნება, მით და გაი. ამას ჩემნაირი. ეს ვითო? აი იყოს სანტა კლარას თუ აქ ლურჯი მეორე პიზდეცია და გვეხე. თეში ერთხელ ვრიცხავ ხელფას. აა, გეიმერ ჯორჯია. აა, შენ ხარ ხო ეს? ჯორჯია 1000. ვარანი მართლა კაი არ შევწდი ყიდვაშიო, რამოსი ძალიან ნელი არის. აა. ლორის ხელი არ აქვს მოტეხილი, გასაგები. ძალიან კაი, სასიხარულო. ხო, ეგვა. ძალიან კაი, სასიამოვნო. წავედით აბა, ბოლო და ხვალ უკვე გელოდებათ პაკ ოპენინგი. უკვე მე რამდენი ნაწილი? აა, მეორე ნაწილი, ხო?
ხო, მეორე ნაწილი. შენ იყო არასწორი, რომ მეორე ლურჯი გაიჭთ. სისტრაფე დაფრინავდეს იქნება, ხო? ოპა, ოჰოჰო, რა გუნდი, რიპ نيكოლოს, რიპ. მართლა რიპ نيكოლოს. ბიზნესი. ალბათ აისე იქნებ. ალბათ. ესეთი ძლიერი, რატო შემახვით, რატო? ფრიპს რომ მომ თამაშს აგი, ხო და ეხანა. არა, ნუ, რა თქმა უნდა. ო, ძლივს შავი. ძლივს შავი, გილოცა. აუ, სუარეს. ო, მარიკ დროზე გამორა. არ მინდა, აჰა, აუც გაჩუქებ, აჰა. ჰანდიკაპი მივეც. ვერ ვათამაშებ მეგობარო მარიგას, იმიტომ რომ ჩემი სტრი აქვს 4. და სხვებს უფუჭდება ჩემი სტრი და როგორ ვათამაშ. შეთამაშების თემა. ნუ სუპერ საბიც იდეალურია. პორტოში ათამაშებენ, ხო? ნახე, ნახე რა ხოძია. ოა, არა, მარიგა რო გამოდის, ესე მალე როგორ ასრებ ბიჭო გოლს, ხო არ მეгадаვებ ბიჭო. არ ვიცი, ეს კარდი უნდა შევინახო, აი ეს გოლდი, არასოს არ გავყიდი რა, ეს იქნება ჩვენი თილისმა რა, საუბრ. დაშო. არის ჯებძმა? ავანტყოფით. მასასტავიყავს და. აუ, წაიქეცი რა და პენალს დადებ. ჩარიმა? ჩარიმა ბაზარი არა, მაგრამ ვერ ურტყავ ბიჭო, არ გაც. იქნებ გავიტა. აუ, ვინმე არ არტყავთ კა. ცა? აი. ბიჭო, იქით რატომ მიდის? ვაი, აი, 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 მარა ვერ არტყავს მაინც. ვარა, ოკეი. აუ, რა, ვიღასას ძალიან დებილს ხვდები, რეებში. სწორად შემიტია და გოლი უნდა და კაცურკაც. ვაა,
ჩარიმა? ჩარიმა. აუ, რატო ვერ ვარტყავ, ნუ? ოღო მოკა. აი ეს მიზანი კარგად არიწევა რა. ანუ ალბათ ეგრეა, მესი და ძალიან ისეთი იგროკები გაწევენ რა. ანუ დააყენებ კარგად საკაიფოდ კუთხეში. როუთითებ მაგდებს რა. პრესინგი აქვს ძმას ჩართულ. ჯარიმა იყო ესეც და რა ვიცი. სად მიდიხარ მოვედი. მეკარე არის იდიოტი, რა გააკეთე. არა, მიიპას. აუ, რა პრესინგს მეთამაშება, აი აწეული აქ ბოლომ. იდიოტი კიდე. ო, ნეტო რაღაცა ვერა, აუ ის ყველაყოლი ისკო, დისკო, სან ფრანცისკო. ეს რა არის, კრისტალ პალასის ფორმა რა პონჩი. ტურისტი ფორმა. ოხ, ვინი ვაქვია მუნიაინჩი. აუ, ბლაკი დებილი არისო, აბურთი აიო. ხო, მოკლედ დალალაიქოთ, დამავიწყდე, გადავეჩვი. დალალაიქოთ, ვისაც არ გვაქვს დალაიქებული. რა ვიტანს. აბსოლუტურად ყველამ, იმიტომ რომ ვამობ ხომას რაცი. ბევრს გავიწყდება, დავალაიქოთ ყველამ და გამოიწეროთ, ვისაც არ გვაქვს გამოწერილი ნიკოლოს 31-ის არქი და ვინც გამოიწერა და დავალაიქა, მადლობა ყველას. კრისტალ პალასის ფორმა არა და მე სხვა რაღაცა ჩავაცვი. ხო არ გადავაცვი. აზეა. ჯარიმები მაგ დამუღამებული და ხა მეტი რაღა დავამუღამო. ფეხბურთელი მინდა და. მოდი. დაიხარებ უკვე.
Арче, геймер Джорджи, ანუ შემდეგ კვირას გავხსნით ხო შენ პაკებს? 6-7. მაგფინს როგორ აკეთებო? აი ამით და ანალოგით რა. ელორით და არა, ხო, ელორით და მარცხენა სტიკით რა. კიდე გაიტანს. არა, არა, ძალიან აპასტნი, ანუ ძალიან ძლი აზარი ყავს ხარდა ოფში. გამიტანს აბრაი. არა, არა, არა. სიდნეი შენ ხარ ლომი. აი სიდნეის შემდეგი ინფორმი იქნება, არ ვიცი რაღაცა. სასწაული. მილიტავ საუბრჩი. მარე გაგააჩი. ნახე რა თავისუფლად გავიდა. აი აქ დაირხე. აუ კიდე გაატარა ბიჭო. ოჰო. გადარჩით. ო, გაძვა. ა, გაითამაშებს ჭკვიანი, არა. აი, ჩემია, ხო? ხო, ჩემი. არა, ვა, კიდეა ის. აკ, დავიტრო. აი. აი, აი გმინდო და ზუსტად გამოიყვანე, ეს ქაჯი არის, მე კარეს გამოიყვანე. აუ, არა, არა. მიჩქარე თუ აი ეგეც ვერ მიხვდითო. ოხ, ოხ, გაგიჟდა, გაგიჟდა, დააპაუს. ობლაკი რა ხოძე. ო ბეილი წყოლია, ხო არ გადა. აх, ბოლომდე ვერა სახი გავაც. სემედუკ, აი რა! ჩიპ ჩიპ გულიტიო, ხო ეს? ჩარიმა და ჩემი. ვა, გავითამაშეთ უკვე. არა, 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 მურალის. არა, ეგრე არ უნდა გიჩიო. ო, სემედუ! ა, ვაზარი სემედუ. აბა, ვინ აჯობებს? კამ კამო ბიჭო, უნდა ნეტო კარგი რა, თავი და გოლი იქნება. სემედუ ზან ამიკინცლა აზარმა. ჯარიმა, ჯარიმა FIFA. ეგ ჯარიმა. აუ, ტვინი წაიღო. აუ, რა კარგი გოლი იქნებოდა, არა? აუ, რა кайია, кай გუნდი როყავს તો. გულაობს საკაი. ეჰე, მარე. ვადე! кайია. საღო. GG. Пиздеция, ძალიან пиздеция. Вайме, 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 вайме. Авигет კიდე გადავრჩით. რა დედაფეთქებულია, ბიჭო, რა დაიწყო შეტევატო. იქით, кайა, წავიდა ხა.
ამას ვეღარ დაიწერ. თარტყი შენი დედაბატირე, თარტყი შენი რა. ფუ ბლა. ფირპო, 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 აუ ბიჭო ბეილიო, ხო არ მეღადავები შენ, შენ. აუ, ასე სა. არა რა. ერთი 4 ჯერ გაატარა. აუ ნახ ნახ სემედუ ნახ სემედუ ნახ სემედუ ნახ სემედუ ნახ სემედუ ნახ. შენ დედავატირე რა. საღურ. აუ რანოსიო მე გადავები. რანოსი წყოლია ბიჭო. ძალიან დამწხჭი. ო ქიქსელი მუნია იმჭი. ჩა ოპლაგზე ვინ თქვა დებილი არის. ძალიან სუპერ თამაშია ეს. ა დებილი არის ობლაკიო ფიფაში ანსაბი და დაიძინეთ. რა ბურთი ამიღო ბიჭო, რა ბურთი ამიღო ამ. კარიუსი სხვათა შორის მოიხო და ბეშიქტაში სასწაულ ბურთებს იღებს. ზოგადად კარიუსი მაგარი იყო. ჯი მოვიგეთ, აბარა, აბარა. რა გუნც მოუგეთ, ბიჭო, ხო არ ღადაობ. რამოსი, აზარი, სუარესი, ავი, ვინ აღარ, ისკო. ვახე, რა გუნდი ყავდა ამ დედა აფეთქებში. გვედესი მე გამოიყვანა, აზარი, ბეილი, მოდრიჩი, კაზემირო, ჟუაო ფელიქსი, რამოსი, მილიტაო, კარვახალი, ობლაკი, სანჩო, არტური, იაკი, ვილიამსი, ლემარი, დემბელე, ისკო, სუარესი, მეღადავები, ბიჭო. და გეიქინზა ეგრევე. აბარა, აბარა. თავიღალე ძალიან. 852, 50. ცოტა, ცოტაც 836, 1000 და მეხუთე დივიზიონში ავალთ რა. აკ ამციე რა. აუ ნახე რა, არასწორია ბიჭო, დამცინეს FIFA რამდენი ქულა უნდა. და რანკერცი ავიდოდი, არაუშვს ავალთ, ხვალ ავალთ უეჭვე. არ ვიცი. ძალიან ძლიერ გუნც მოუგე, აი ძალიან. ეგეთი გუნდი აი კომენტაროთ. აი ამ დამპალი გუნდით, არასწორი გუნდით. აუს გავარდ ნახე. ბიჭო სიდნეი ძალიან მაგარია, მე მწონს რა. არ მეგონა თუ სიდნეი ესეთი შედო დაუყენე იფრეს უფრო ფირპო სემედუ ვაფშე არ მიყენია ბიჭო ის ჩემი სტრები აბა რა იქნება რა რას ქვა ვახ დავიღალე რა ერთიც მოცხევ არა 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 ცა თელი სული და გული ამ ბოლო თამაშზე დღეს წავაგი ხო აი ის დავარეიჯი დანარჩენი სულ მოვიგე რეკორდი მაინტერესებს რამდენი ვა 27-19-ზე აბა რა მოკლედ არა არა ერთიც არა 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 აღარ გამო არა ხვალ ხვალ მო არა არა ხვალ რა მეტი აღარ უკვე 12-ია რა უნდა დავისვენო რა მე თემები უნდა მოემზადო ხვალ
ვანგა ვიდეოები, პაკები რამე რა, ხო აზე ხართ რა. დავიღალე მაგრეთში. ხო მოკლედ, ესე ჩვენი სტრიმი დაახლოებით 3 საათი და 40 წუთი იყო და რა ვიცი, დიდი მადლობა ვინც დაალაიქეთ, ну ვინც დაადონატა, ხო, ну დაადონატეს, გაიხარეთ და ვინც გამოიწერა نيكოლოს 31-ის არხი. არ ვიცი, ძალიან მაგარი ბოლო მატჩი იყო სასწაული, აი ზე სასწაული იყო. და ხვალ უკვე შეუდგებით და ну 1000-ზე გვინდოდა, მარა უკვე ცოტა გვიკლია. Ну თითქმის ნახევარი და ويكენდ ლიგა იქნება რა. ხვალ დაიდება პაკო ოპენინგი, მე ვიყო არასწორად თუ რავი, რამე თუ არ დამემართა, ხვალ უეჭველი დაიდება. იმიტომ რომ დღეს რაღაც თემები იყო, თბილისობა იყო, კიდევ ერთხელ გილოცავთ. Ну დღესაც გზელდება, არა, დღეს არა. Ну ჯერ 12 არა. ანუ 2 დღიანი არის თუ არ ვსვდები, ხო, თბილისობა. გილოცავთ, მრავალ დაისარით, მოუბრთხით ჩვენს დედაქალაქს მარტო, აი ეს ღვინის ჭახუნი და აი და 900 იმას ვიზავდა, ლოდ შევჭამ თბილისის გამო და ასე შემდეგ. ეგ მარტო საგრძელოები არა. უნდა მოუფრთხილდეთ, ჩვენი არის და კულტურულად და როგორ შეგვეფერება, ისე უნდა მოიქცეთ და ჩვენ თუ არ დავაფასეთ ჩვენი ქალაქი, ჩვენ თუ არ მოუარეთ ყველა ასპექტში, სხვას დამიჯერთ ფეხებზე კიდიათ. მოკლედ კიდევ ერთხელ გილოცავთ. დიდი მადლობა ვინც დაალაიქა, ვინც გამოიწერა, ვინც დაადონატა და ვინც ესე نيكოლოს ამხნევებდა მთელი სტრიმის განმავლობაში. ჯიგრები ხართ, ვამოყოფ ჩემი აუდიტორიით, მაგრები ვართ და აი ესე გულებით გაგისპამავთ და ხვალ უკვე დიდი დღეა. ნახავთ სამომავლო გეგმები როგორ შეიცვლება, ანუ ხვალ პაკო ოპენინგი გვეტყვის نيكოლოს ვინმე კარგს იყიდი თუ არა. სუპერ მატჩები იყო, ალბათ დააკვირდით რომ გამოვასწორე, ну დაცვაში მგონი უკვე FIFA 19-ზე კარგად თამაშობ, ხვდები უკვე მეც. არ მეგონა, მეთქვისო დამერხავსო, ჩავაგდე სტრიმები და FIFA 20 დამერხა, მაგრამ აგერ გამოკითხო ჩავატარე და ხალხმა პირიქით 19-ზე უკეთესად FIFA 20 თამაშობა. Ну აი კიდე ويكენდზე გაირკვევა და სასტავის გაძლიერდება. შემდეგი სავარაუდო ინაკი ვილიამსი არის, თუ პაკებში კაი დააგდო, უფრო კარგს ვიყიდით. მოკლედ, კარგად და კოცნით, აბა ჰაი.